მშვიდობისა, საქმიანი დილას ვიწყებთ პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. ვინ გახდება საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელი ლევან სურგულაძის შემცვლელის შესარჩევად სამეთვალყურეო საბჭოს 120 განაცხადის განხილვა დასჭირდება. სწორედ ამდენი განცხადება შევიდა სააგენტოში მისი ხელმძღვანელის პოსტის დაკავების მსურველთა მხრიდან 10-დან 31 იანვრამდე პერიოდში. ვიდრე საბჭო შესაფერ კანდიდატს არჩევს, იქამდე დირექტორის მოვალეობის შესრულებას მისი მოადგილე გიორგი ჭიჭინაძე გააგრძელებს, რომელიც ლევან სურგულაძეს 16 იანვრიდან ცვლის. კონკურსის გარეშე გუნდური თათბირი შედეგად და მოწონებული მენეჯერული თვისებების გამო ტურიზმიდან ავიაციაში წასული გიორგი ჩოგოვაძე ახლა ჯანდაცვაში ინაცვლებს. ეკატერინე ტიკარაძემ გუშინ როგორც მოსალოდნელი იყო სახელმწიფო სამედიცინო ჰოლდინგის დირექტორად გიორგი ჩოგოვაძე დანიშნა. როგორც ჯანდაცვის მინისტრმა თქვა, ჰოლდინგს მომავალში შეუერთებიან რეგიონალური კლინიკები, რათა ჯანდაცვა ყველგან ხელმისაწვდომი იყოს. ახლად შექმნილი ჰოლდინგის ახლად დანიშნულ ხელმძღვანელს ამბიციური გეგმები აქვს და მიზნებს შორის გიორგი ჩოგოვაძემ ორი ძირითადი მიმართულება გამოყო. მათ შორის მენეჯმენტის ეფექტურობის გაზრდა, რათა საავადმყოფოები იყოს უფრო გამართული მენეჯმენტური თვალსაზრისით და ამავდროულად უნდა გაუმჯობესდეს ხარისხი, ინფრასტრუქტურა და იმ სერვისების ჩამონათვალი, რომლითაც მოქალაქეები სარგებლობენ. ყველაფერი ისეა, როგორც ივარაუდებოდა, რა ინფორმაციასაც წინა დღეებში BMG-ზე დაყრდნობით გიზიარებდით, დღევანდელ ამბებს ასეთი სიზუსტით ვერ გეტყვით, იმედია დილა საქმიანი იქნება და პარლამენტთან 2020-ის პირველი სასცენო შესრულებაც მშვიდობიანი დასრულდება. ჩვენ საქმიან ამბებს მივხედავთ და სტუმრებით საინტერესო გვეყოლება ეთერში. საქართველოს ავიაბაზარს ახალი კომპანია უნდა მიემატოს. MyWay Airlines-იდან რამდენჯერმე წასული და დაბრუნებული იგორ აფციაური ამჯერზე Aero Georgia Group-ის შექმნას აანონსებს, რომელიც მისი თქმით კომპლექსური კომპანია იქნება. ნახოთ რა სიახლეებია საავიაციო და ტურიზმის ინდუსტრიისათვის. Aero Georgia ჯგუფის დამფუძნებელს და დირექტორს ანუკა ჯოხაძესთან ერთად ვუმასპინძლებთ. ლევან თაღიაშვილი კი ვებსტერის უნივერსიტეტის საქართველოში შემოსვლას გვამცნობს. ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის დახმარებით მსოფლიოში აღიარებული შეერთებული შტატების სტანდარტების შესაბამისი განათლების მიღება შესაძლებელი ვებსტერის საქართველოს კამპუსში ხდება. ვისთვის და როგორ ხდება საბაკალავრო, სამაგისტრო და სატრენინგო პროგრამებით ამერიკული დიპლომის მიღება ჩვენს ქვეყანაში ლეგიტიმური დეტალურად უკვე სტუმრებთან ერთად მოგიყვებით. მიხეილ ბატიაშვილი ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე და ჯულიან შუსტერი ვებსტერ უნივერსიტეტის პრეზიდენტი შემოგვიერთებიან საქმიანი დილის სტუდიაში. მაყურებლებისათვის ტრადიციულად საინტერესო მიმოხილვას ევა ბოჭორიშვილი შემოგთავაზებს ინფლაციის განახლებულ მაჩვენებლებთან ერთად, რომლის მიხედვითაც იანვარში წლიურმა ინფლაციამ 6.4% შეადგინა. ეკონომიკური ზრდის 2009 წლის წინასწარ შედეგებსაც გადავხედავთ. რის საფუძველზე გაიზარდა ქვეყნის ეკონომიკა იმ მასშტაბით, რა მასშტაბითაც ზრდა იყო და როგორია მოლოდინები, ვისაუბრებთ საინტერესო მიმართულებით. დილა მშვიდობის ყველას მოგესალმებით. დღეს 4 თებერვალია. ანა ლაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ საქმიან დილას. BMG-ს გუნდი ქოქავს თავის საქმიან ეთერებს TV პირველზე. ტრადიციულად როგორც დამკვიდრდა, არ ვიცი რამდენად გამოგდის და მისაღები გახდა ეს მაყურებლისთვის, როგორც ვთქვი, მისაღებია. უცხოეთიდან დავიწყებთ დღევანდელ საქმიან დილის პროლოგის ნაწილსაც. შვედეთი არ იყო ანას ჩამონათვალში ჰედლაინების, ვერც მოხდებოდა სხვადასხვა მიზეზის გამო, რადგან ეს ცოტა განსხვავებულად გვაქვს წარმოდგენილი. ნამდვილი ზამთარი დგას ახლა რეალურად შვედეთში და ერთ-ერთი სიახლე სწორედ იქიდან მინდა დავიწყო. შვედეთის უმდიდრესი ადამიანი და სუპერპოპულარული H&M-ის მთავარი მეპატრონე სტეფან პერსონი ჰოლდინგს ტოვებს და მის მართვას თავის ვაჟს კარლ იოჰან პერსონს აბარებს. უფროსი პერსონი 20 წელიწადია უძღვება H&M-ს და მისი ქონება 19 მილიარდად არის შეფასებული Forbes-ის მიერ. მანამდე უმცროსი პერსონი კომპანიის გენერალური დირექტორი გახდა ბოლო 10 წლის განმავლობაში. სტეფან პერსონი მართვიდან გასვლას ხსნის, რომ კომპანია ტრანსფორმირდა ერთი ბრენდის მართვიდან მულტიბრენდულ კომპანიაზე, რომელიც უკვე 9 ბრენდს მართავს. თუმცა საერთაშორისო მედია მიუთითებს, რომ ცვლილებები კავშირში იქნება გამძაფრებულ კონკურენციასთან უმსხვილეს ესპანურ რიტეილერ Inditex-თან მიმართებაში, რომელიც ზარას ფლობს და მისი მფლობელი ლეგენდარული ამასიო ორტეგა.
Forbes-ი წერდა, რომ H&M-ის აქციების ფასი იზრდებოდა დაახლოებით 10%-ით, მაშინ როცა თავად ინდექსის ღირებულება, როგორც კომპანიისა, ამის 4-ჯერ არის გაზრდილი 2018-ის ჩავარდნის შემდეგ H&M-ის გლობალური ქსელი 2019-ში. თუმცა ძველნიშნულს 2019-ში H&M-ი გაიზარდა, მაგრამ ძველნიშნულს ვერ დაუბრუნდნენ და ჯერჯერობით ესეთი მასშტაბური ცვლილებებისთვის ემზადებიან. კი, ეს გადაბარების პროცესი სხვათა შორის უმსხვილესი სასამართლო დავის ფონზე მოხდება, უმსხვილესი და მრავალწლიანი. ამასობაში ერთი ეტაპი დასრულებულია. სასამართლომ დაადგინა, რომ კომპანია H&M-ის სპორტულ ტანსაცმელზე დატანილი ორი ხაზი არ არღვევს ბრენდ Adidas-ის საავტორო უფლებებს, რომლის საფირმო ნიშანიც 3 ხაზია. გადაწყვეტილება ჰააგის სასამართლომ გამოაცხადა. მათი განაჩენი ხაზების პროპორცია მნიშვნელოვნად განსხვავდება ერთმანეთისაგან, ეს კი ნიშნავს, რომ მომხმარებლები შეცდომაში ვერ შევლენ თუ რომელი კომპანიის ლოგოა სამუზე დატანილი. იურიდიული გარჩევა ორ კომპანიას შორის არც მეტი არც ნაკლები 1997 წელს დაიწყო, როცა Adidas-ის ყურადღება მიიქცია H&M-ის მაღაზიებში გასაყიდად გამოტანილმა სპორტულმა სამუსმა workout-მა. ამ ხაზის სამოსის მაისურებსა და შარლებზე დატანილი იყო ორი პარალელური ვერტიკალური ხაზი. მაშინ Adidas-ში ჩათვალეს, რომ მსგავსი დიზაინი ნამეტანი მსგავსებაა მათ სამხაზოვან საფირმო ნიშანთან და ამას შეეძლო მომხმარებლებში გარკვეული დაბნეულობა გამოეწვია. სპორტულმა ბრენდმა ამის გამო ბაზრის კვლევა რამდენჯერმე ჩაატარა კიდეც. იმისათვის რომ გაერკვია მომხმარებლების რა პროცენტი შეიძლებოდა დაბნეულიყო და შეცდომაში შესულიყო. ამ გამოკითხვებში მსგავსება სხვათა შორის ერთ შემთხვევაში 24%-იანი აღმოჩნდა, მეორე კვლევაში კი მხოლოდ გამოკითხულთა 10%-მა თქვა, რომ H&M-ის ბრენდი შესაძლოა Adidas-ის კუთვნილი ყოფილიყო. ეს დავა ასე მარტივი არ ყოფილა და არც გადაწყვეტილებაა პრინციპში საბოლოო, რომელიც ჰააგის სასამართლოსგან მოვისმინეთ. სასამართლომ რამდენჯერმე Adidas-ის მხარე დაიკავა და საავტორო უფლებების დარღვევა დააფიქსია. მიუხედავად იმისა, რომ შვედებმა ამ ხაზის სამოსი გაყიდვიდან სრულად ამოიღეს, მათ მაინც არ შეწყვიტეს სასამართლო გზით ბრძოლა და ჰააგის სააპელაციო სასამართლოს მიმართეს, რომელმაც თავის მხრივ ერთ-ერთი საბოლოო გადაწყვეტილება გამოიტანა. Adidas ამ გადაწყვეტილების გასაჩივრება უკვე უზენაეს სასამართლოში შეუძლია, სადაც მხოლოდ იურიდიულ საკითხებს განიყილავენ და არა მაგალითად ზოლების სიფართეს, რაოდენობას, ფერს ან დახრილობას. უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი არ დათანხმდა ოფიციალური თეირანის პოზიციას, რომლის მიხედვითაც ირანი ანაზღაურებს ფინანსურ ზარალს დაღუპული უკრაინული ოჯახების წევრებისთვის. საუბარია 8 იანვარს უკრაინის საერთაშორისო ავიახაზების Boeing 737-ის ბორტზე, რომელიც თეირანის აეროპორტთან აფრენიდან რამდენიმე წუთში კატასტროფა განიცადა. ბორტზე მყოფი ყველა 176 პირი დაღუპულია. იცით, რამდენიმე დღის შემდეგ ტრაგედიიდან ირანმა აღიარა, რომ თვითმფრინავის ჩამოგდება შეცდომით მოხდა. უკრაინის პრეზიდენტის ზელენსკის პროტესტი მდგომარეობს იმაში, რომ თითო ოჯახისთვის $80,000 გადახდა. მისთვის მიუღებელია, რასაც ადასტურებს ისზაურებასა და ადასტურებს ირანი. ეს მან ადგილობრივი ტელევიზიით განაცხადა, არ დავთანხმდებით და წავალთ საერთაშორისო სასამართლოშიო. რა თქმა უნდა, ადამიანის სიცოცხლე ფულით არ იზომება, მაგრამ ჩვენ მეც მოვითხოვთ, განაცხადა ვოლოდიმირ ზელენსკი. დღეს დილით მე მაინც სურს რომ ვისაუბროთ ამერიკაზე, რა აქვს ამ ქვეყანას, რეალურად ინვესტირებული ჩვენი ქვეყნის ინსტიტუციების ჩამოყალიბებაში, როგორ დაეხმარა საქართველოს მთელი ამ წლების განმავლობაში ამერიკის შეერთებული შტატები. საუბარია საგარეო და სამხედრო დახმარების მიმღები ერთ-ერთ წამყვან ქვეყანაზე ევროპასა და ევრაზიაში ჩვენი სახით და ამის შესახებ კონგრესის კვლევის სამსახურის CRS-ის ანგარიში წერია. ეს თარიღდებოდა გასული წლის 17 ოქტომბრით, 90-იან წლებში, საუბარია 92-2000 წლებში, შეერთებული შტატების მთავრობამ საქართველოს ჯამში $860 მილიონი ოდენობის დახმარება გაუწია და დეკადის ბოლოს შეერთებულმა შტატებმა დაიწყო საქართველოს დახმარება გაზრდილი თანხებითაც. ანგარიში აღნიშნული გახდათ, რომ საქართველო გახდა ერთსულ მოსახლეზე ამერიკული დახმარების ყველაზე მსხვილი მიმღები უკვე 2000-იან წლებში. ევროპასა და ევრაზიაზეა საუბარი ამ რეგიონზე და 2001 წლიდან 2007 წლამდე ჯამში საქართველომ შეერთებული შტატებისგან ჯამურად $945 მილიონ მეტი მიიღო.
ამასთან 2005 წელს საქართველომ 295 მილიონი დოლარის ოდენობის პირველი ხუთწლიანი გრანტი მიიღო შეერთებული შტატების 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციისგან, საუბარია გზების, მილსადენის და მუნიციპალური ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციისთვის, ასევე აგრობიზნესის გასავითარებლად. კონგრესის კვლევის სამსახურის ანგარიშის მიხედვით, მას შემდეგ, რაც რუსეთი 2008 წლის აგვისტოში საქართველოში შეიჭრა, ამერიკამ დახმარება არსებითად გაზარდა, მთავრობამ, ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობამ 38 მილიონი დოლარის მხოლოდ ჰუმანიტარული დახმარება მყისიერ გასცა, ხოლო სექტემბერში 2008 წლისვე სახელმწიფო მდივანმა კონდოლიზა რაისმა განაცხადა, რომ დახმარების პაკეტი მინიმუმ მილიარდი დოლარი იქნებოდა საქართველოსთვის და საერთო ჯამში ასეთ შედგა ამერიკის დახმარებამ 2008-2009 წლებში სწორედ მილიარდ დოლარს გადააჭარბა, ვორშტები ეს გახლდათ მილიარდ 40 მილიონი დოლარი. აგვისტოს ომის შემდეგაც საქართველო ინარჩუნებს დომინაციას ამერიკული დახმარების მთავარი მიმღები ქვეყნის სტატუსისა. არასამხედრო დახმარება 2010-17 წლის 17 წლამდე საშუალოდ წლიურად 60 მილიონ დოლარს შეადგენდა. ამას დაამატეთ 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციის მიერ მეორე ხუთწლიანი გრანტი 140 მილიონი დოლარის ოდენობით, რაც უკვე განათლების ინფრასტრუქტურას, ტრენინგებს, მეცნიერების და ტექნოლოგიების სწავლის განვითარების მიმართულებით დადასტურდა. 2018 წლის განმავლობაში კი ამერიკულმა არასამხედრო დახმარებამ საქართველოსთვის 70 მილიონ 800.000 დოლარი შეადგინა. 2019 წლისთვის კონგრესი მხარს უჭერს 89 მილიონ 800.000 დოლარის ოდენობის დახმარებას. 2020 წელსაც ანალოგიურ დახმარებაზე არის დასტური კონგრესის შესაბამისი კომიტეტის მხრიდან, ანუ 2020 წელსაც საქართველოს დაახლოებით 90 მილიონი დოლარის დახმარებას მიიღებს. ეს კონგრესმა კონკრეტული რეკომენდაციით დაადასტურა, მაშინ როცა დონალდ ტრამპი ითხოვდა მხოლოდ 42 მილიონ 400.000 დოლარის დახმარების გათვალისწინებას. ეხლა ნახოთ, როგორ კომუნიცირებთ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან ყველა იმ მიზნის მისაღწევად, რაც დასახული გვაქვს და გაწერილი და რაც დაუწერელია და გაუწერელიც არის. გარდა ცხადია პირდაპირი კომუნიკაციისა, სამთავრობო დონეზე დიპლომატიური არხებით, ცხადია უმნიშვნელოვანესია ლობისტური საქმიანობა და მისი მხარდაჭერა, რომლის ტრადიციები შტატებში ერთ-ერთი ყველაზე მრავალწლიანია და მთავარია ამერიკის ტერიტორიაზე უცხო ქვეყნის სასარგებლოდ ლობისტური საქმიანობა, რომ ითვალისწინებს ყველანაირი აქტივობის საჯაროობას. ანუ ყველაფერი, რაც ლობიზმს უკავშირდება, ამერიკის შეერთებულ შტატებში საჯაროა. ალბათ ეს არის მიზეზი, რომ არ ჩვენ გაგჭირვებია დიდად იმ მასალის მომზადება, რომელიც ჯერ კიდევ გუშინ წინ BMG-მ დადო თავისი მკითხველისთვის. თითეული კონტრაქტის, მიზნების, ღირებულების და მოქმედების ვადის შესახებ ინფორმაცია შეერთებული შტატების უცხოური აგენტების რეგისტრაციის ვებგვერდზე, გვერდი არსებობს FARA, არის გამოქვეყნებული. ხო და გადავხედოთ შაშანდელ მონაცემებს, ვინ გააფორმა საქართველოსთან და ვისთან კონტრაქტი. ლობისტურ კომპანიებზეა საუბარი საქართველოსთან. მაშინ FARA-ს მონაცემებით 2019 წლის განმავლობაში გაფორმდა და აქტიური გახლდათ სულ 5 ხელშეკრულება. ეს იყო Chartwell Strategy Group LLC, დამკვეთი გახლდათ საქართველოს მთავრობის ადმინისტრაცია, JPW Communications, აქ დამკვეთი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროა, Straight Warriors LLC, აქ დამკვეთი საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციაა კვლავ, Hill & Knowlton Strategies LLC, აქ დამკვეთი კვლავ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროა, Orion Strategies LLC, აქ დამკვეთი პოლიტიკური პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობაა. ამ კონტრაქტებს შორის ყველაზე ახალია Chartwell Strategy Group-თან არსებული ხელშეკრულება, ის 27 იანვარს 2020 წლისა მოეწერა ხელი, ამაზე მე და ანა ჯერ კიდევ გუშინდელ საქმიან დილაში მოგახსენებდით, მითითებული ინფორმაციის მიხედვით მთავრობა Chartwell Strategies-თან აი ამ ჯგუფს ქირაობს, რათა მიიღოს დახმარება შეერთებული შტატების საქართველოს ორმხრივი პოლიტიკური და ეკონომიკური ურთიერთობების დაახლოებისთვის. საქართველოში უფრო მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვისთვის შტატებიდან ასევე Chartwell იღებს ვალდებულებას, ანუ მთავრობის პარტნიორი კომპანია, რომ ამერიკულ და გლობალურ მედიას მიაწვდის ინფორმაციას საქართველოსა და შეერთებული შტატების ორმხრივი ურთიერთობების შესახებ. ეს არის ნათქვამი კონტრაქტში. კონტრაქტის წლიური ღირებულება 780,000 დოლარია და ყოველთვიური საფასური მოაზრებულია როგორც 65,000 დოლარი. ანუ თვეში ბიუჯეტი იხდის 65,000 დოლარს.
რაც შეეხება ლობისტურ კომპანია Hill plus Norton Strategies ის ეკონომიკის სამინისტროს მიერ არის დაქირავებული. სახელმწიფოსა და კომპანიას შორის 7-თვიანი ხელშეკრულება მოქმედებდა, რომლის ყოველთვიური ღირებულება $107,142 იყო. კონტრაქტის მიხედვით საქართველოს მთავრობამ Hill plus Norton Strategy დაიქირავა, რათა მიეღო დახმარება ორი ქვეყნის ორმხრივი ეკონომიკური ურთიერთობების დაახლოებისთვის და ხელშეკრულების კონკრეტული მუხლები კი აი ასეთი იყო. Hill Norton Strategy-მ დახმარება უნდა გაუწიოს საქართველოს მთავრობას, ფედერალურ მთავრობასა და საკანონმდებლო ორგანოში უკვე შეერთებულ შტატებზეა საუბარი, ასევე შეერთებული შტატების ბიზნეს წრეებში და სამიზნე აუდიტორიაში გაზარდოს ცნობადობა იმ ეკონომიკური შესაძლებლობების შესახებ, რომელსაც საქართველოს საერთაშორისო ინვესტორებთან სთავაზობს. ამასთანავე, პროექტის მიზანია, რომ შეერთებულმა შტატებმა კიდევ ერთხელ უფრო მჭიდრო გახადოს მის მოკავშირესთან, საქართველოსთან ურთიერთობები. რეგისტრანტმა შეერთებული შტატების ბიზნეს წრეებში უნდა მოახდინოს საქართველოს ადვოკატირება, რათა ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ურთიერთობები დაახლოვდეს და ამ კონტრაქტის დიდი ნაწილი კვლავ მედიას და კომუნიკაციების მიმართულებით არის მიმართული, რომ აღნიშნული კამპანია შეხვედრების ორგანიზებით ბეჭდურ, ციფრულ და სატელევიზიო ტიპის მარკეტინგული ღონისძიებებით უნდა ჩაატაროს. ეს წერია Hill plus Norton Strategies-თან დადებულ ხელშეკრულებაში. ამავე ხელშეკრულების ქვეკონტრაქტორი იყო JPW Communication-ით. საქართველოს მთავრობა შეერთებულ შტატებში კიდევ ერთი ხელშეკრულება აქვს გაფორმებული. ეს ვირჯინიაში დაფუძნებული ლობისტური და საკონსულტაციო კომპანია Straight Various LLC. ეს არის 2019 წლის 30 იანვარს გაფორმებული ხელშეკრულება $180,000 ღირებულებით, რომ შეისწავლოს შეერთებულ შტატებში არსებული პოლიტიკური ლანდშაფტი. და ამ ოფიციალური დოკუმენტის მიხედვით საუბარია ერთგვარი სტრატეგიული ნარატივის შემუშავებაზე და ამ მიზანმიმართული სტრატეგიაზე მუშაობის პროცესში შეიმუშავებს, ანუ ამ შემთხვევაში ლობისტური კომპანია ყოვლისმომცველ ნარატივს, რომელიც საქართველოს ამბავს მაქსიმალურად ეფექტურად წარმოაჩენს. ეს კონკრეტული ლობისტური კომპანია Straight Various იმუშავებს თემებზე, რომელიც ყველაზე საინტერესოა დონალდ ტრამპის ადმინისტრაციისთვის. შეისწავლის, როგორ მოხდეს აღნიშნული თემების ეფექტურად ფორმულირება და სხვადასხვა აუდიტორიისთვის, მაგალითად, პოლიტიკური ელიტები, კონგრესი, მედია, ანალიტიკური ცენტრები, ბიზნეს გაერთიანებები, სხვადასხვა ქვეყნების მთავრობები მიწოდება და შექმნა. ეს წერია ხელშეკრულებაში. გონი იმდენად კარგად ვიმუშავეთ გულისხმობ ამ ლობისტური კომპანიების საშუალებით კონგრესმენებთან და სენატორებთან, რომ კალამი ვერ გავაგდებინეთ ხელიდან კონგრესმენებს და სენატორებს, მემაპატიეთ ბებერს და ძველმოდურს, რომ ისევ კალამი ვახსენეთ, კლავიატურაზეა ცხადია საუბარი, სათნები. ისე ეთყობა იმ ხელშეკრულების ამბავი უნდა იყოს, ეხლა რომ გეტყვით 2 სიტყვით, აბა სხვა ახსნა არ უნდა გქონდეს, რომ მუშაობდეს 3-4 ლობისტური მიმართულება და მაინც ისეთი შედეგი იყოს ორი ქვეყნის ურთიერთობაში. ნუ ახლა მე მგონი მაინც მინიმუმ დაფიქრება შეიძლება, რომ არც ეს ვიზიტი, რითაც საპარლამენტო დელეგაცია გაემგზავრა შეერთებულ შტატებში და არც მომავალი არ გამოიღებს იმ შედეგს, რადგან ჩვენ პრობლემას არასწორ ადგილას ვეძებთ და მკურნალობ შესაბამისად ძიება და დამატებითი ინფორმირება კონგრესმენების და სენატორებისა იმ თემებზე, რომელზეც მეამბოხე დეპუტატებმაც კი კარგად უწყიან, სასახად ზედმეტი ფულის და დროის ხარჯვა, მით უმეტეს ხელისუფლების ოპონენტებს არ ძინავთ და აგერ ბატონო ბოლო ინფორმაცია და დასტური. ხელშეკრულება საქართველოსთან არის გაფორმებული ლობისტებთან, პოლიტიკური პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხელშეკრულება არსებობს Orion Strategies LLC-სთან და მისი მთლიანი ღირებულება $250,000 შეადგენს. კონტრაქტით ლობისტები იმუშავებენ ერთიან ნაციონალურ მოძრაობასთან, რათა შეერთებული შტატების კონგრესს და ადმინისტრაციის წარმომადგენლებს მიაწოდოს ინფორმაცია საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური პროცესების შესახებ, ასევე გააცნონ თუ რისი გაკეთება შეუძლია ამერიკის შეერთებულ შტატებს საქართველოში ღია და დემოკრატიული პროცესების ხელშეწყობისთვის. კონტრაქტი არის ერთწლიანი და იგი 2020 წლის 7 ოქტომბრის ჩათვლით იქნება მხოლოდ ძალაში და შემდგომ უკვე გამოჩნდება რა და როგორ გაგრძელდება. ეს არის 5 კონტრაქტი, რომლითაც საქართველოს 2019 წლიდან მოყოლებული ის რაც გადმოვიდა 2020-ში პოზიციონერებს შეერთებული შტატების ლობისტურ კომპანიებთან, ნაწილს მათგანს უკვე ასე ვთქვათ კონტრაქტს ვადა გაუვიდა. მოქმედებაშია
ამ ჩამონათვალიდან კიდევ 3 და შესაბამისად ერთ-ერთის უახლესი, რომელთანაც განახლდა ეს გახდა 27 იანვარს 2020 წლისა. ეს ეხება საქართველოს მთავრობისა და ჩარტველის კონტრაქტის ვადის გაგრძელებას და განახლებას. კარგი, ეს იყო პროლოგის თემა. მე მინდა დავამატო გერგე ამ წელს ერთი რაღაც, რომ მე არ მგონი ამ კონტრაქტებში რამე იყოს პრობლემური, მით უმეტეს კანონგადაში არც ერთი არ არის. არც ვინმეს მაკომპრომიტირებელი შეიძლება იყოს ამ კონტრაქტების გაფორმება, არც რომელიმე პარტიის და მით უმეტეს ხელისუფლების მხრიდან, რომელსაც აქვს სურვილი, რომ სტრატეგიულ პარტნიორთან დაალაგოს ურთიერთობები, ქონდეს უფრო მეტი კომუნიკაცია და მისი პოზიციები, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში და უმაღლეს დონეზე იყოს გაჟღერებული. ეს მხოლოდ კარგია, სასარგებლო არის, როდესაც მუშაობა ამ მიმართულებით მიდის და როდესაც შენი ქვეყნის ინტერესების წარმოჩენა გსურს. სხვა დანარჩენთან დაკავშირებით უკვე მგონი რაღაც არაფერი არ არის. შეიძლება რაღაცეებიც კიდე იყოს, აქ არის საუბარი მათ შორის იგივე ბათუ ქუთელიას მომენტზე, რომელმაც ახსნა საკმაოდ გასაგებადად, რომ იგი არ წარმოადგენს არც ერთი კონკრეტული პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი არც ყოფილა და რონდომო და მერწმუნეთ ბათუ ქუთელია არ არის იმ კალიბრის პოლიტიკოსი ან მოღვაწე და არ აქვს იმ ტიპის ურთიერთობები, რომ ეს გაჭირვებოდა, დიახ, ის წარმოადგენს ამ შემთხვევაში ექსპერტს საკმაოდ მაღალი რეპუტაციის და ანაზღაურების, რომელთანაც ურთიერთობს ძალიან ბევრი საერთაშორისო ორგანიზაცია, მათ შორის ლობისტური კომპანიებიც და ერთ-ერთმა მათთაგანმა გუშინ უკვე გაავრცელა ინფორმაცია, მას შემდეგ რაც იყო საუბარია კომპანია Orion Strategies LLC-ზე, რომელმაც დაადასტურა, რომ მხოლოდ ადმინისტრაციული შესაბამის გამო არის ქუთელია მითითებული იმ ჩამონათვალში, რასაც საკონტაქტო პირები ქვია. სხვა რაიმე შემხებლობა ქუთელიას ამ კონტრაქტთან არ გააჩნია. კარგი, დანარჩენი ყველაფერი არის BMG-ზე დეტალურად, თავიდან ბოლომდე ყველაფერი ჩამოყალიბებული და იქ ნახავთ სრულად ამ თემის ანალიტიკას. გავიდეთ ამინდის პროგნოზი ვნახოთ და შემდგომ უკვე ვაგრძელებთ ჩვენ საქმიანი დილას. ასოციაცია შრომის ინსპექციის უფლებამოსილების ნაწილს იწუნებს. ასოციაციის პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ დაანონსებული გამარჯვება ბიზნესის ინტერესებს აზიანებს. რას იწუნებს ბიზნესი, კონკრეტული დეტალები სოფხაკაძეს არ დაუსახელებია, თუმცა აღნიშნა გუშინ ინვესტორთა შეკრების შემდეგ, რომ შენიშვნების პაკეტი მომზადდება და ასოციაცია წევრების ინტერესებს დაიცავს. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით 2019 წელს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბიუჯეტს 40 მილიონ ლარამდე თანხა დააგდა. სამინისტრო აღნიშნავს, რომ 2019 წელს მოსახლეობის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის დამტკიცებული ბიუჯეტი 754 მილიონი ლარი იყო. დაზუსტებული ბიუჯეტი განისაზღვრა 793 მილიონ 706,200 ლარის ოდენობის შესაბამისად და ამ პროგრამაზე ბიუჯეტიდან თავდაპირველ გამოყოფილ თანხაზე 39 მილიონ 706,220 ლარით მეტია დახარჯული. აქვს თუ არა ინფექციურ საავადმყოფოში მოთავსებულ 3 პაციენტს კორონავირუსი, ჯანდაცვის მინისტრის ინფორმაციით ამასთან დაკავშირებით ანალიზის პასუხები გერმანიდან დღეს უნდა ჩამოვიდეს. ჩინეთის ბირჟებმა კორონავირუსის გამო ამასობაში 445 მილიარდი
მილიარდ დოლარი დაკარგეს, ვირუსის გავლენა ჩინეთის ეკონომიკაზე ახალ მასშტაბებს იღებს. ბირჟაზე ვაჭრობის გახსნისთანავე შენჟენ კომპონენტის ინდექსი 8.9%-ით დაეცა, შანჰაი კომპოზიტის ინდექსი 7.7%-ით, ჯამურად ორივე ინდექსიდან დანაკარგი 545 მილიარდ დოლარზე მეტია. კორონავირუსის გამო ჩინური ავიაკომპანია China Eastern-ი შეერთებული შტატების მიმართულებით ფრენებს აჩერებს. China Eastern-მა ოფიციალურ განცხადებაში აღნიშნა, რომ ავიაკომპანია 10 თებერვლამდე ფრენებს გააჩერებს ლოს-ანჯელესის და ნიუ-იორკის მიმართულებით. შტატების მთავრობა ქვეყანაში შესვლაზე შეზღუდვას კიდევ 6 სხვა ქვეყანას უწესებს, კერძოდ ნიგერიის, ერიტრეის, სუდანის, ტანზანიის, ყირგიზეთის და მიანმარის მოსახლეობას გარკვეული შეზღუდვები ექნება ზოგიერთი კატეგორიის ვიზის მიღებასთან დაკავშირებით. ეს ინიციატივა ეკუთვნის დონალდ ტრამპს და ძალაში 2020 წლის 22 თებერვლიდან შევა. ანალიტიკოსები მიმდინარე წლისათვის მსოფლიოში ავტომობილების წარმოების შემცირებას პროგნოზირებენ. მათი გათვლებით, სწორედ წელს ახალი ავტომობილების გაყიდვები 90 მილიონს ჩამოსწდება და კლება უკვე სისტემატურ სახეს მიიღებს. სოციალური ქსელი Facebook-ი კი დათანხმდა გადაიხადოს 550 მილიონი დოლარის კომპენსაცია კოლექტიური სარჩელის დარეგულირებისათვის, რომელიც პლატფორმაზე ფოტოებზე სახის ამომცნობი ტექნოლოგიის ნებართვის გარეშე გამოყენებას ეხება. ალკოჰოლური სასმელები, თამბაქო, გუშინ გამოქვეყნდა ახალი სტატისტიკა, სადაც ფასები ამბული მიმართულებით ჯამურად 11.2%-ით, რაც არის საუბარი თითქმის ერთწლიან 76%-ული პუნქტით აისახა წლიური ინფლაციის მთლიან მაჩვენებელზე. ინფლაციამ გუშინ დააფიქსირა კლებამ, პირველად ბოლო თვეების განმავლობაში, საუბარია დაახლოებით 0.7%-ზე, თუმცა ფასები მომატებულია, როგორც გითხარით, როგორც თამბაქოს ნაწარმოზე, ასევე ალკოჰოლურ სასმელებზე და, რა თქმა უნდა, არანაირი კორელაცია მთავრობის გადაწყვეტილებასთან აქციზის ზრდაზე თამბაქოს ინდუსტრიისთვის და მეორე მხრივ თავის დროზე ინფლაციის მყისიერ მომატებაზე. და ახლა შედარებით კლების დაწყების და იმედია რომ ეს პროცესი იქნება. კლების დაწყების პროცესზე არ არის. მე დარწმუნებული ვარ, რომ ხელისუფლების მოლაპარაკე თავები ეკონომიკაზე ამ თემაზე ჟღურტულებენ მათთვის კომფორტულ სატელევიზიო ეთერებში. ისე სულ მაინტერესებდა ეკონომიკური სიბრიყვეების ბრქვევა თუ დაუფასდებათ ნედაო. და ქართული ოცნების საოცნებო საპარლამენტო კანდიდატთა სიაში თუ ამოყოფენ თავს. თან მოლაპარაკე თავები. მანამდე კი მოდი ამ თემას სხვა დროს დაუბრუნდეთ, გუშინდელ მთავარ ამბავს მინდა კიდევ ერთხელ დაუბრუნდეთ, როგორც BMG-მ აღნიშნა, იანვარში არ ქონია ისეთი მაჩვენებელი გულისხმობ ინფლაციას. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით იანვარში წლიური ინფლაციის დონემ 0.6%-ით დაიკლო და ეს 6.4-ია თამბაქოსა და ალკოჰოლურ სასმელებთან ერთად. ტრანსპორტის ჯგუფშიც მატებაა, ისევე როგორც სასტუმროები, კაფეები, რესტორნების ჯგუფში ფასების მატება 8%-იანი იყო. იყო კლებაც ცალკეული მიმართულებებით, საქსტატი აღნიშნავს ტანსაცმლის და ფეხსაცმლის ჯგუფების მიმართულებით, ფასების 3.3%-იან კორექციას კლებისკენ. და კავშირგამბოლობაში 1.2%. ყველა ამ რიცხვზე და მონაცემზე თათია ჩაფიჩაძემ შეუულად იშრომა, მოიკითხა ვიზეთ ფასების ცვლილება პირველ რიგში აისახება და მათაც ვინც ამ ცვლილების მიზეზებსა თუ შემდგომი ეფექტის განსაზღვრაში მოსაზრებებს გაგვიზიარებდა. მოდი ვნახოთ სიუჟეტი. ზის ნაწარმით 15-ით ხორცი 14-ით, პური 5-ით, ხილი 28-ით, თამბაქო კი 20%-ით გაძვირდა. საქსტატის ბოლო მონაცემების მიხედვით იანვარში ინფლაციამ 6.4% შეადგინა, რაც წინა თვესთან შედარებით შემცირებული მაჩვენებელია, თუმცა კვლავ ბოლო წლების მაქსიმუმზეა. სამომხმარებლო ჯგუფების მიხედვით ფასები სურსათსა და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფში 11.3%-ით გაიზარდა, რაც წლიურ ინფლაციაზე 3.57%-ული პუნქტით აისახა. ფასები მომატებულია თევზეულზე, შაქარზე, ბოსტნეულსა და ბახჭეულზე. რაც შეეხება ალკოჰოლური სასმელებისა და თამბაქოს ჯგუფს, მატება აქ 11.2%-ია. ზრდამ თამბაქოს ნაწარმზე 20.3%, ალკოჰოლურ სასმელებზე კი 3.4% შეადგინა. მატება შესამჩნევი და პრობლემურია მოსახლეობისთვის, რომლებიც აცხადებენ, რომ საჭირო პროდუქტების შეძენა სულ უფრო მეტად უჭირთ. თითქმის ყველაფერზე, ყველზე, ხორცზე, ხილზე, გაზრდილი,
აი რა ჯგუფებზე მაგალითად რამდენით არის? ძის პროდუქტებია ძალიან გაზრდილი, ალბათ სადღაც 30%-ით მაინც. განსაკუთრებით მაღაზიებში იგრძნობა ძალიან. ყველაფერზე რაზე? მარტო კარტოფილა ცოტა შედარებით იაფი. რო გავძვირებულია და რო ვერ ყვიზლობ და პენსიონი დავდივარ და ვაცვარიელი, მეტი არაფერი რა უნდა იყიდო მით. ყველაფერზეა თითქმის ფასების მატება. ნამდვილად მომატებულია ეს. აი რომელ ჯგუფებზეა განსაკუთრებით? ველაფერზე აბსოლუტურად. ქართულ მაღაზიათა ასოციაციის თავმჯდომარე ლუკა ჭელიძე ამბობს, რომ მიუხედავად წინა თვესთან შედარებით ინფლაციის მაჩვენებლის შემცირებისა, პირველადი მოხმარების პროდუქტებზე ფასები მზარდია. სტაბილურობისა და შემცირებისთვის კი რამდენიმე თვიან პერიოდში გადამწყვეტი ფაქტორი დოლარის კურსის სტაბილურობას ენიჭება. 2 თვის განმავლობაში ჩვენ რა ტენდენციასაც დავაკვირდით, ეს იყო, რომ დოლარის კურსი ასე თუ ისე იყო მყარი, აქედან გამომდინარე ეს პირდაპირ განაპირობებს ინფლაციის დონის კლებას და პირდაპირ განაპირობებს იმას, რომ როდესაც აქამდე თვეებში მაგალითად 9%-ით იზრდებოდა რაღაცა პროდუქტზე და 10%-ით ამ პროდუქტზე გაიზარდა ახლა 6%-ით, მაგრამ ტენდენცია იმისა, რომ ფასები იზრდება, ეს არ შემცირებულა. ეს ინფლაციის დონით არ იქნება გამოწვეული, ეს უფრო იქნება, ესე რომ ვთქვათ, რომ ჩვენ შეგვეძლოს წინასწარ ვიცოდეთ, რას პირდება ბაზარი და რისი მოლოდინი უნდა გქონდეს ჩვენ. ინფლაციის მაჩვენებლების კლება ტენდენციას დადებითად აფასებს PMCG-ის კონსულტანტი გიორგი პაპავა. პაპავა ფიქრობს, რომ მაჩვენებლის გაუმჯობესება ბოლო პერიოდში ეროვნული ბანკის პოლიტიკამ განაპირობა. ინფლაციის ტემპმა დაიკლო, რაც დიდწილად განპირობებულია ეროვნული ბანკის მიერ ბოლო თვეების განმავლობაში მიღებული გადაწყვეტილებებით, რითიც მოხერხდა, ასე ვთქვათ, 7%-ს აღარაცდა ინფლაცია, მის დაუყება, ასე ვთქვათ, და ეხლა ვხედავთ დაღმავალ ტრენდს, რაც თუ არ იქნა რაიმე შოკი ეკონომიკისთვის, ან საშინაო ან საგარეო და თუ გაცვლითი კურსი შენარჩუნდა და ახლობით იმავე ნიშნულზე გასწრების გვაქვს, სავარაუდოდ უნდა გქონდეს დაღმავალი ტენდენცია და ინფლაციის ტემპმა ნელ-ნელა უნდა დაიწყოს კლება მომავალ თვეებში. იანვარში ფასები 3.3%-ით გაიზარდა ტრანსპორტის ჯგუფში, 8%-იანი მატება კი სასტუმროების, კაფეებისა და რესტორნების ჯგუფში დაფიქსირდა. რაც შეეხება ფასების კლებას, იანვარში ფასები 3.3%-ით ტანსაცმელსა და ფეხსაცმელზე, 1.2%-ით კი კავშირგაბმულობის სექტორში შემცირდა. 2020 წელს ეროვნულმა ბანკმა 3%-იანი მიზნობრივი ინფლაცია განსაზღვრა, თუმცა ამ მაჩვენებლამდე ჩამოსვლა სები წლის ბოლომდე არ ელოდება. ფასების ცვლილება ყველაზე მტკივნეული მცირე შემოსავლიანი მოსახლეობისთვის არის, რომელთა წილიც ამ ქვეყანაში დასაქმებულებს შორისაც კი უდიდესია. სოციალური პრობლემები კი ხშირად ხდება მიზეზი იმისა, რომ საქართველოს ყოველწლიურად ათასობით ადამიანი ტოვებს და სამუშაოს მაძიებლად სხვა ქვეყანას მიმართავენ. გუშინ სამხრეთ კავკასიის ახალი აბების დაიჯესტის ყოველკვირაული მეილის კითხვაზე ძალიან კარგი მასალას დავაწყდით და ჯემნიუსიდან მინდა რომ ამონარიტი გაგაცნოთ. სამსახურის მაძიებლები აღმოჩნდა, რომ საქართველოში ჩამოდიან შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით, შრომით იმიგრანტების რაოდენობა საქართველოში ყოველწლიურად მზარდია. 2019 წელს ქვეყანაში უფრო უცხო ქვეყნის ჯამში 12525 მოქალაქე მუშაობდა, რაც 828 დასაქმებულით მეტია წინა წელთან შედარებით. ოფიციალური ინფორმაციით, მაგალითად 2018 წელს საქართველოში უცხო ქვეყნის ჯამში 11687 მოქალაქე მუშაობდა. 2017-ში კი მათი რაოდენობა იყო 11402. ყოველ შემთხვევაში დასაქმებულების რაოდენობა. 2019 წლის მონაცემებით საქართველოში საერთო ჯამში სულ 106 ქვეყნის მოქალაქე მუშაობს. მათ შორის არის ბურუნდის რესპუბლიკის 1 მოქალაქეც, 1 კოსტა-რიკელიც და 1 ომანის სასულთნოდან და ასე შემდეგ. ახლა ტოპ 10 ქვეყანა უნდა წარმოგიდგინოთ, სადაც საქართველოში სამუშაოდ ყველაზე მეტი ადამიანი არის ჩამოსული. თურქეთიდან საქართველოში ყავს 2828 სტუმარი სამუშაოდ, აზერბაიჯანიდან 1433, ჩინეთიდან 1411, უკრაინიდან 1372, რუსეთიდან 1148 ადამიანი, ირანიდან 771, სომხეთიდან 495, ინდოეთის შემთხვევაში 390 ადამიანი, ყაზახეთიდან 317 ადამიანია საქართველოში ჩამოსული და ბელარუსიდან 198 ადამიანია ჩამოსული და დასაქმებული ჩვენს ქვეყანაში. სხვა ბევრ სიახლესთან ერთად იმის ფონზე, რომ საერთაშორისო გამოხმაურები ბოლო დროს დიდად ვერ გვახარებს, ჭიქაწყლის სისავსით პრინციპით Heritage Foundation-ის ანგარიშის ერთ-ერთი მკვლევარის დადებით კონტექსტში
წარმოდგენა შეგვიძლია. სრულ ანგარიშს რა თქმა უნდა ვერ მოვიცავთ, მაგრამ რამდენიმე ნაწილს გამოვეხმაურებით და ამით ერთგვარად გიორგის დაწყებულ ქართულ-ამერიკულ ურთიერთობების თემასაც გავაგრძელებთ. წლები არა შეერთებული შტატები საქართველოსთან თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების ხელმოწერის შესაძლებლობას განიხილავს. წელს მისი გაფორმების დრო დადგა. ამის შესახებ ორგანიზაცია Heritage Foundation-ის ამ ანგარიში არის ნათქვამი და ის 5 ძირითად პრიორიტეტს შორის, რაზეც საქართველოს მიმართ ერთგულებისა და მხარდაჭერის გასაგრძელებლად 2020 წელს შტატებმა ყურადღება უნდა გაამახვილოს. მეორე პრიორიტეტად სწორედ ქვეყნის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ბიძგის მიცემას ასახელებს. აქვე წერია, რომ ბოლო 10 წელში საქართველოს მიაღწია უდიდეს პროგრესს დასავლეთთან ინტეგრაციისა და ეკონომიკის ლიბერალიზაციის კუთხით. აი ციტატაც 1996 წლიდან, როდესაც Heritage Foundation-მა დაიწყო ეკონომიკური თავისუფლების ინდექსის გამოქვეყნება, 2019 წლამდე საქართველოს გადაინაცვლა ეკონომიკურად რეპრესირებული კატეგორიიდან ეკონომიკურად თავისუფალი ქვეყნის ჯგუფში. საქართველოს მაჩვენებლები რეკორდულია, რადგან სულ რაღაც 13 წელიწადში მან 124 ადგილიდან მე-16 პოზიციაზე დაიკავა ადგილი. წლებია, რაც შტატები განიხილავს საქართველოსთან თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების ხელმოწერის შესაძლებლობას. წელს დადგა მისი გაფორმების დრო. ამან უნდა ცხადყოს ხელშესახები მხარდაჭერა საქართველოს მიმართ, რომელსაც წლების განმავლობაში წვლილი შეაქვს ამერიკულ მისიაში. ავღანეთში ნათქვამი არის გამოქვეყნებულ მასალაში. ამასთან კვლევაში ხაზგასმული არის, რომ საქართველოს შეერთებული შტატები თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების შემუშავება ცარიელ ადგილზე არ იწყება, ორმხრივი საინვესტიციო შეთანხმების და ორმხრივი სავაჭრო და საინვესტიციო ჩარჩო ხელშეკრულების გარდა მიმდინარეობს მაღალი დონის სავაჭრო დიალოგიც. თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება კი მხოლოდ გააღრმავებს ისედაც მტკიცე სავაჭრო ურთიერთობებს ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის. წელს ეს საკითხი უნდა იქცეს დონალდ ტრამპის ადმინისტრაციის და კონგრესის პრიორიტეტად ნათქვამია ამ ანგარიშში, რომლის ავტორიც არის კვლევარ ასისტენტი ალექსის მრაჩეკი. ამერიკულმა კვლევითმა ინსტიტუტმა საქართველოს შეერთებული შტატების ორმხრივი ურთიერთობის და 2020 წლის სამოქმედო სტრატეგიის შესახებ გამოქვეყნებულ მიმოხილვაში ასევე მიუთითა, რომ წლის განმავლობაში შეერთებული შტატების პრიორიტეტი საქართველოსთან ურთიერთობაში დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნების ღიაობის და გამჭრელობის უზრუნველყოფა უნდა იყოს. კიდევ ერთ პრიორიტეტად ორგანიზაცია საქართველოსთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებასთან ერთად სწორედ ამას ასახელებს და ამასთან ეკონომიკურ პრიორიტეტთა შორის Heritage Foundation-ი ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობაში საქართველოსთვის მხარდაჭერის გამოცხადებას და ახალი ინვესტორის მოძიებაში დახმარებასაც მიუთითებს. ანაკლიის პორტის პროექტი, რომელიც ქართულ-ამერიკული კომპანიების ერთობლივი პროექტი უნდა ყოფილიყო, 2017 წელს დაიწყო. პროექტის მიზანი შავი ზღვის სანაპიროზე ახალი ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობა წარმოადგენდა. პროექტის მიხედვით 2.5 მილიარდი დოლარის ინვესტიციით უნდა შექმნილიყო პორტი, რომელსაც 10,000 კონტეინერიანი გემის მიღება შეეძლებოდა. პორტი 2021 წელს უნდა გახსნილიყო, თუმცა მისი განვითარება შეჩერებულია. ანაკლიის განვითარების კონსორციუმმა, რომელსაც სახელმწიფომ პროექტის მშენებლობის ნებართვა 2016 წლის ოქტომბერში მიანიჭა, ვერ შეძლო სახელმწიფოსათვის 2019 წლის ბოლომდე აღებული ვალდებულებების შეესრულებინა. ამის გამო საქართველოს მთავრობამ გადაწყვიტა ახალი ინვესტორის პოვნამდე კონტრაქტი შეეწყვიტა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა კი საქართველოს დროული დახმარება უნდა გაუწიოს ახალი ინვესტორის პოვნისათვის. საქართველოს სჭირდება ეს პორტი. ეს ქვეყნის ეკონომიკური განვითარების პოტენციალს მნიშვნელოვნად გაზრდის და მას საერთაშორისო რუკაზე წარმოაჩენს. ეს საქართველოს როგორც პოლიტიკურად, ასევე ეკონომიკურადაც დაეხმარება. ანაკლიის პორტი ამასთანავე უფრო გააღრმავებს შეერთებული შტატების და საქართველოს ორმხრივ ურთიერთობას. შტატების კონგრესი და ადმინისტრაცია აქტიურად უნდა ჩაერთონ, რათა ამ ქვეყანამ ახალი ინვესტორი იპოვოს და განაახლოს პროექტის განხორციელება, აღნიშნავს Heritage Foundation-ი იმ დოკუმენტში, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა. სხვა დანარჩენ ამბებს და სიახლეებზე უკვე BMG სკოლაში უნდა მოგიყვეთ, თუმცა იქამდე რეაბილიტირებული აბესტუმანი მინდა დაგათვალიერებინოთ, ჯერ მხოლოდ ფოტოების დახმარებით. ობსერვატორის განახლება დასრულებულია. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით, ფოტო მასალით ის ასე გამოიყურება, როგორც თქვენ ახლა ეკრანებზე ხედავთ. ისტორიული ობსერვატორია აბესტუმაში ჯამში 4.5 მილიონი ლარის რეაბილიტაციის შემდეგ სწორედ ასეთ ვიზუალს გვაძლევს. სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში ისიც არის ნათქვამი, რომ ობსერვატორია
ობსერვატორია დამატებით ფუნქციას შეიძენს, მასში განთავსდება ვიზიტორთა საინფორმაციო ცენტრი, მოიწყობა კაფე, საგამოფენო და სამუშაო სივრცეები და აღდგება არსებული ბიბლიოთეკა. ასევე კეთილ უნდა მოეწყოს მიმდებარე ტერიტორიას. მოკლედ, ეს არის ობსერვატორის ვიზუალი. იქვე სამინისტროს Facebook გვერდს თუ ჩამოუყვებით, ნახავთ, რომ უკვე განახლებული არის 1982 წელს აშენებული საბაგირო გზაც. უნიკალური ბუნებრივ-კლიმატური და ისტორიული მნიშვნელობის კურორტ აბასთუმანის განვითარების პროექტზე საქართველოს მთავრობამ 2014 წელს დაიწყო მსოფლიო ბანკთან მოლაპარაკებები და განახლებული ვიზუალით, ასეთი სურათი გვაქვს. პროექტის ფარგლებში მე-19-მე-20 საუკუნეებში აშენებული ისტორიული სახლების პირვანდელი სახით აღდგენაც მოხდა აბასთუმანის ცენტრალურ ქუჩაზე და რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო იმასაც აღნიშნავს, რომ დასრულდა კურორტის გეგმაც, რაც გახდება ქაოტური განაშენიანებისაგან აბასთუმნის დაცვის გარანტია. ამ გეგმაზე სხვათა შორის ცვლად ვისაუბრეთ გასული კვირის განმავლობაში და იმედია, რომ განახლებული აბასთუმნის უკვე დათვალიერებასაც უახლოეს მომავალში ყველა დაინტერესებული შეძლებს და ჩვენც უფრო მეც მოგიყვებით მის შესახებ, თუმცა იქამდე დღეს BMG-ს ვებგვერდზე მოგროվել ამბებს უნდა გადავხედოთ კოლაჟის პირველ ნაწილში. პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიას ხელმძღვანელობით მთავრობის ადმინისტრაციაში ინვესტორთა საბჭოს რიგით მე-11 სხდომა გაიმართა. მთავრობის ადმინისტრაციის პრესსამსახურის ინფორმაციით ამ სხდომაზე მთავარი განსახილველი საკითხები საქართველოს საინვესტიციო მიმზიდველობის გაზრდა, კერძო სექტორის კიდევ უფრო მეტი ხელშეწყობის პერსპექტივები, გადახდის უნარობის ახალი კანონპროექტი, ფასიანი ქაღალდების ბაზრის განვითარება და ბიზნეს სექტორისათვის სხვა მნიშვნელოვანი თემები იყო. საქართველოში ახალი ტიპის მულტიმოდალური გადაზიდვების საკონტეინერო გადაზიდვების დანერგვა და გეგმილი შესაბამისი კანონპროექტი პარლამენტს წარედგინა. მთავრობა განმარტავს, რომ აღნიშნული გადაზიდვა გულისხმობს სატვირთო ავტოსატრანსპორტო საშუალებების და მისაბმელების ტრანსპორტირებას სპეციალიზებული სარკინიგზო პლატფორმების გამოყენებით. შემოსავლების სამსახურის მოძრავი სერვის ცენტრი კი თებერვალში გადამხდელებს ქვეყნის მასშტაბით 32 ადგილზე მოემსახურება. მოძრავი სერვის ცენტრის სარგებლობა შესაძლებელი იქნება იმ რეგიონებში, სადაც შემოსავლების სამსახურის სერვის ცენტრები არ არის განთავსებული. სახელმწიფო სამედიცინო ჰოლდინგის დირექტორად გიორგი ჩოგოვაძე დაინიშნა. ამ პოზიციაზე ჩოგოვაძე ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ გუშინ წარადგინა. სახელმწიფო სამედიცინო ჰოლდინგის შექმნის იდეა სწორედ ტიკარაძის მინისტრობის დროს გააქტიურდა, მანვე დაანონსა და შეასრულა კიდეც ეს. არადა იქამდე სახელმწიფო კლინიკების მართვა საპარტნიორო ფონდს იყო მიბარებული. თავად ფონდის ხელმძღვანელი ერთი თვის წინ BMG-სთან ამბობდა, რომ ნახეს ინვესტორი, რომელიც რესპუბლიკურ საავადმყოფოში 50 მილიონის ინვესტიციას ჩადებდა, თუმცა ეს შეთანხმება ვერ შედგა. როგორც ჩანს, ჯანდაცვის სამინისტროს და მის ხელმძღვანელობას კერძო ინვესტორის მართვაში შესვლა არ სურდა. თავისთავად დაისვა გუშინ კითხვა, რატომ აიღო საკუთარ თავზე სახელმწიფომ რესპუბლიკური საავადმყოფოს ონკოლოგიური და ბავშვთა ინფექციური საავადმყოფოების მართვა და ამისთვის შექმნა სპეციალური სამედიცინო ჰოლდინგიც, მაშინ როცა საპარტნიორო ფონდს რესპუბლიკური საავადმყოფოს შემთხვევაში ინვესტორი მოძიებული ჰყავდა. როგორც ტიკარაძის კომენტარიდან ირკვევა, საპარტნიორო ფონდმა, რომელსაც აღნიშნული 3 კლინიკა მართვაში 2015 წელს გადასცეს, კონკრეტული ინვესტორის მოძიება ვერ შეძლო, რის გამოც გადაწყდა ჰოლდინგის ფარგლებში კლინიკების ეტაპობრივი განვითარება. ასეთი იყო მინისტრის პასუხი. არც მინისტრს და არც ჰოლდინგის ხელმძღვანელს გიორგი ჩოგოვაძეს გუშინ კლინიკების განვითარების კონკრეტულ გეგმაზე და ფინანსურ გაანგარიშებაზე დეტალურად არ უსაუბრიათ. ითქვა მხოლოდ ის, რომ ჰოლდინგში ეტაპობრივად რეგიონალური სამედიცინო დაწესებულებები ჩაერთვებიან. საპარტნიორო ფონდს წლებია უკვე ქონდა გადაცემული ეს კლინიკები იმისათვის, რომ მოეძიებინა ინვესტიციები და დაეწყო მათი ეფექტური მართვა, მაგრამ სამწუხაროდ ის დღემდე ვერ მოხერხდა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ავიღეთ ჩვენს თავზე ის რთული პასუხისმგებლობა და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩამოგვეყალიბებინა ჰოლდინგი და შესაბამისი მმართველი ჯგუფის ჩამოყალიბებით უკვე ეფექტურად ჩვენ თვითონ გვემართა ეს საავადმყოფოები. ამ ეტაპზე ინვესტორებთან მოლაპარაკების საკითხი დახურულია, ვინაიდან ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენი რესურსით შევძლებთ ამ საავადმყოფოების საკმაოდ მოკლე დროში ეფექტური მართვის შედეგად რეინვესტირებების განხორციელებას და მათი ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას. ჯანდაცვის მინისტრის აი ამ განცხადებას, რომ საპარტნიორო ფონდმა ინვესტორი ვერ იპოვა, დღის ბოლოს განცხადებით თავად ფონდიდან უპასუხეს. საპარტნიორო ფონდი განცხადებაში წუხს ეკატერინე ტიკარაძის კომენტარის გამო უკვირთ მისი შინაარსი, მაშინ როცა სამინისტრო სრულად იყო ჩართული საინვესტიციო პირობების შემუშავების პროცესში, მეტიც მათი შენიშვნები მაქსიმალურად იქნა გათვალისწინებული და სამინისტრო დეტალურად იყო ინფორმირებული საპარტნიორო ფონდის მიერ მომზადებული საინვესტიციო პროექტის შესახებ და იქვე მიუთითებენ, რომ სწორად ჯანდაცვის მინისტრად
ეკატერინე ტიკარაძის თანამდებობაზე დანიშნვის შემდეგ ეს პროცესი შეჩერდა და პოტენციურ ინვესტორთან ურთიერთობაც ფონდმა მხოლოდ ამის შემდეგ შეწყვიტა. ჩვენი აზრით, მთავარი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ მინისტრს აქვს რადიკალურად განსხვავებული ხედვა სახელმწიფო კლინიკების შემდგომი ფუნქციონირების მიმართულებით. კერძოდ, მინისტრი მიიჩნევს, რომ აღნიშნული კლინიკები უნდა დარჩეს სახელმწიფო მართვაში, რადგან სახელმწიფოს დიდი ხანია ესაჭიროება სახელმწიფოს დაქვემდებარებაში მყოფი კლინიკები, რომლებიც უფრო კარგად უზრუნველყოფენ სერვისების მიწოდებას. აღნიშნული ეწინააღმდეგება ფონდის სტრატეგიას. მოეძებნა კერძო სტრატეგიული კვალიფიციური ინვესტორი, რომელიც მოახდენდა კლინიკების რეკონსტრუქცია რეაბილიტაციას. ეფექტურ მართვას დანერგავდა თანამედროვე ტექნოლოგიებს და გადაამზადებდა თანამშრომლებს. ეს წერია განცხადებაში და იქო საპარტნიორო ფონდი განვარტავს იმ მიზეზებს და ვითარებას, თუ როდის და რატომ გადაეცათ მათ სამართავად სახელმწიფო კლინიკები და აღწერენ იმ შემთხვევასაც, როცა ფონდს ინვესტორის შერჩევა ორ ეტაპად უკვე დავალებული ჰქონდა, მათ 2019 წლის დასაწყისში დაასრულეს კიდეც მოლაპარაკებების პირველი ეტაპი შტატების ერთ-ერთ უმსხვილეს სამედიცინო სერვისების მიმწოდებელ კომპანიასთან და შედეგად გაფორმებული იყო სამმხრივი მემორანდუმიც ჯანდაცვის სამინისტროს, საპარტნიორო ფონდსა და კომპანიას შორის. თუმცა, გუშინდელ განცხადებაში განმარტებული მიზეზების გამო საბოლოო შეთანხმება უკვე ეკატერინე ტიკარაძის მინისტრობის პერიოდში საპარტნიორო ფონდი აღნიშნავს, რომ ვერ შედგა. რაც შეეხება ახალ ხელმძღვანელს, მისი შერჩევის კრიტერიუმებს და მიზნებს. გუშინ ეკატერინე ტიკარაძემ თქვა, რომ ტურიზმიდან ავიაციაში წასული და ავიაციიდან სამედიცინო სფეროში გადმოსული გიორგი ჩოგოვაძის შერჩევის არგუმენტი მისი მენეჯერული უნარები იყო. თავად ჩოგოვაძის თქმით, ჰოლდინგს ორი ძირითადი მიზანი ექნება. ეს იქნება მენეჯმენტის ეფექტურობის გაზრდა, რათა საავადმყოფოები იყოს უფრო გამართული მენეჯმენტური თვალსაზრისით და ამავდროულად უნდა გაუმჯობესდეს ხარისხი, ინფრასტრუქტურა და იმ სერვისების ჩამონათვალი, რომლითაც მოქალაქეები სარგებლობენ. პირადად შევეცდები მთელი ის გამოცდილება და ცოდნა, რომელსაც ვახმარდი სახელმწიფო უწყებებს ბოლო წლების განმავლობაში და ჩვენ მქონდა საკმაოდ ბევრი წარმატების ისტორია. ეს წარმატების ისტორიები დავნერგოთ უკვე სამედიცინო სფეროში და ჰოლდინგის ქვეშ, რომელიც იქნება ინსტრუმენტი და ეფექტიანი ინსტრუმენტი იმისა, რომ ეს ახალი იდეები, ახალი მენეჯმენტის სტილი დავნერგოთ. სწორედ ამოცანა გავხავთ ის, რომ ჩვენ ვიყოთ კონკურენტუნარიანი, როგორც კერძო სექტორის მიმართ, ასევე მსოფლიოში არსებული ინოვაციების დანერგვის კუთხით. ჯანდაცვის მინისტრთან ცხადია დაისვა კითხვა 520 დადგენილებაზეც, რომელიც ამ დრომდე განხილვის საგანია და სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები უკმაყოფილებას არ მალავენ. კლინიკების წარმომადგენლები იმასაც ამბობენ, რომ ცვლილებამ უკვე მოიტანა შედეგი, რაც სამედიცინო პერსონალის ხელფასების 20-35%-მდე კლებაში გამოიხატა. მიუხედავად იმისა, რომ მინისტრი აცხადებს, რომ კლინიკებს ხელფასების კლების რისკი არ გააჩნიათ, ამის საპირისპირო საჩვენებს თავად სამინისტროს მიერ გასული წლის 21 ნოემბერს წარდგენილი განცხადება, სადაც კონკრეტული ოპერაციის განფასებაა მოცემული. ამ განცხადებაში ჩანს, როგორ შემცირდა ოპერაციის ღირებულება და შესაბამისად სახელფასო კომპონენტიც 520 დადგენილების ამოქმედების შემდეგ. ამ განფასებიდან გამომდინარე დასმულ კითხვაზე ჯანდაცვის მინისტრს შესაბამისი პასუხი აქვს. არც ერთ ჩემს კომენტარში მე არ დამიდასტურებია, რომ 520 დადგენილებას შეეძლო გამოეწვია ხელფასების კლება. ან განფასება, სადაც წარმოდგენილი იქნა განცხადება, სადაც წარმოდგენილი იქნა, იქ ჩვენ დეტალურად გვაქვს გაწერილი ექიმების და ექთნების და ყველა სამედიცინო პერსონალის ხელფასი უკლებლივე იმ ოდენობით, რომელიც კლინიკების მხრიდან წარმოდგენილი იყო 520 დადგენილების დამუშავებისთვის. გარდა ამისა, 520 დადგენილების ფინანსური გადახდის ვალდებულება სახელმწიფოს დაუდგება მაისის თვეში, რაც ნიშნავს იმას, რომ დღეისათვის მათ მით უმეტეს არ გააჩნიათ არანაირი რისკი იმისი და არც არანაირი მოლოდინი არ უნდა იყოს სამედიცინო პერსონალიდან, რომ მათ ხელფასები დაკლებული რაოდენობით უნდა მიეწოდათ. მათ თადარიგი დაიჭირეს წინასწარ. ეს ძალიან არასწორი გადაწყვეტილებაა და შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია ასევე მოვაწყოთ პრესკონფერენცია უკვე ჩვენს ფინანსურ გუნდთან ერთად და საზოგადოების მაღალი ინტერესიდან გამომდინარე 520 დადგენილებაში განფასებული ყველა ნოზოლოგიის დეტალური განხილვა მოვაწყოთ.
იქიდან გამომდინარე, რომ 520 დადგენილებასთან დაკავშირებით ბევრი კითხვა ისმის, მათ შორის სამედიცინო პერსონალისთვის ხელფასების კლების შესახებ, მინისტრმა სხვა თემაზე კომენტართან ერთად, რომელსაც შემდეგ კოლაში შემოგთავაზა, დაანონსა, რომ ამ საკითხზე და ფინანსურ გაანგარიშებაზე საზოგადოებას ანგარიშს პრესკონფერენციის ფორმატში უახლოეს მომავალში ჩააბარებს. კიდევ ერთხელ დიდი სიამოვნებით ვუმასპინძლებთ მინისტრის ამ სტუდიაში ან ნებისმიერ ფორმატში ცხადია ამ და სხვა ბევრ თემაზე სასაუბრო, თუმცა მიმდინარე კვირაში ასევე ველოდებით ეკატერინე ტიკარაძის ვიზიტსაც საქართველოს პარლამენტში, სადაც ის დეპუტატების წინაშე ანგარიშითაც უნდა წარსდგეს. ახლა სხვა დანარჩენი ამბები გარდა ჯანდაცვისა, ქართული ცხრის და აგროპროდუქტების ექსპორტით საუდის არაბეთი დაინტერესდა. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი საქართველოში საუდის არაბეთის სამეფოს პირველ რეზიდენტ ელჩს აბდულა ალ მუტაირს შეხვდა. მხარეებმა ქვეყნებს შორის სავაჭრო ეკონომიკური თანამშრომლობის გაღრმავების და საქართველოში ინვესტიციების განხორციელების პერსპექტივები განიხილეს. მინისტრებმა ქართული თხილის, თაფლის და ლურჯი მოცვის შესახებ მიაწოდა ინფორმაცია სტუმარს და აღნიშნა, რომ საქართველოს ამ პროდუქციას მნიშვნელოვანი საექსპორტო პოტენციალი აქვს. ასევე საუბარი შედგა ეკოტურიზმის მიმართულებით თანამშრომლობის პერსპექტივაზე და საუდის არაბეთის სამეფოს ელჩმა საქართველოსთან აქტიური თანამშრომლობის სურვილი გამოთქვა. საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი მზის ელექტროსადგურის პროექტით დაინტერესდება. ეკონომიკის სამინისტრო 30 მეგავატის სადგურის მშენებლობაზე ინვესტორებისათვის ინტერესთა გამოხატვა კი მარტში უნდა გამოაცხადოს. კომპანიები იმედოვნებენ, რომ იმ დროისათვის მთავრობა განახლებადი ენერგეტიკის სექტორისათვის სატარიფო გეგმასაც გაწერს და როგორც აღნიშნულია, მორატორიუმი აქამდე გამოცხადებული იყო ყველა მიმართულებაზე, მათ შორის ქარზე, ჰიდროსა და მზეზე. გარანტირებული შესყიდვების ხელშეკრულების გაფორმება კი ჯერჯერობით შეჩერებულია. განახლებადი ენერგეტიკის შესახებ კანონი უკვე მიღებულია, თუმცა მექანიზმის მთავრობის შესამუშავებელია და ელოდებიან ამ გადაწყვეტას. მთის კურორტების განვითარების კომპანიის განცხადებით, გუდაურში სათხილამურო ტრასის მდგომარეობა, რამაც დამსვენებლების ნაწილის უკმაყოფილება გამოიწვია, თოვლის სიმცირის შედეგია. უწყებაში განმარტავენ, რომ დამუშავების შემდეგ კურორტზე თოვლის საფარი 40 სანტიმეტრამდეა, რაც სრიალისათვის საკმარისი მთლად არ არის. სიურის პარკის ტერიტორიაზე არსებული ძველი საბაგირო მიმღები პუნქტი მედიათეკა და თანამედროვე ხელოვნების მინიმალისტურ გალერეად გადაკეთდება. დეტალური საპროექტო სახარჯდაღრიცხვა დოკუმენტაციის შედგენის და ამავე დოკუმენტაციის საფუძველზე სამშენებლო სამუშაოებისათვის საავტორო ზედამხედველობის მომსახურების შესყიდვის მიზნით კი ტენდერი გამოცხადდა. სატენდერო პირობების მიხედვით ის 22 თებერვალს გაიხსნება და 27-ში დასრულდება და შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 30,500 ლარი იქნება. საპენსიო სააგენტოს დირექტორობა 120 კანდიდატს სურს. BMG საპენსიო სააგენტოში უთხრობს, რომ სწორედ ამდენი განაცხადია შესული 10 იანვრიდან 31 იანვრის შუალედში. იქვე განმარტავენ, რომ საპენსიო სააგენტოს დირექტორს სამეთვალყურო საბჭოში არჩევს, რომელშიც ფინანს და ეკონომიკის ჯანდაცვის მინისტრები და სააგენტოს სამეთვალყურო საბჭოს ხელმძღვანელი ოლივერ რუსო შედიან. იქამდე დირექტორის მოვალეობას მისი მოადგილე გიორგი ჭიჭინაძე გააგრძელებს. ის ამ თანამდებობაზე დროებით 16 იანვრიდან ლევან სურგულაძის დირექტორის ხელმძღვანელობიდან საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელობიდან წასვლის შემდეგ არის. თბილისის მასშტაბით სკუტერებისა და მოპედების ქურდობის ფაქტებია გახშირებული. ამაზე საუბრობენ როგორც სატრანსპორტო საშუალების მფლობელები, ასევე ადამიანები, რომლებიც ერთგვარ ბიზნესში არიან ჩართულები ამ მიმართულებით. პრობლემის მახასიათებლებზე სოციალურ ქსელშიც ბევრი იწერება. განცხადებები შინაგან საქმეთა სამინისტროშიც მომრავლდა ამ თემატიკაზე, თუმცა რეაგირება როგორც თავად სკუტერების მფლობელები ამბობენ, მათი მხრიდან მინიმალურია. გარდა იმ შემთხვევებისა, როცა სკუტერი ადამიანებისათვის უბრალოდ კარგი გადასაადგილებელი საშუალებაა, მათ შორის საზოგადოების გარკვეული კატეგორიისათვის ის შემოსავლის ერთადერთ წყაროსაც წარმოადგენს. შესაბამისად, ქურდობის შემთხვევაში ისინი შემოსავლის და სამსახურის გარეშე რჩებიან. ნინი ლონგურაშვილმა იმუშავა თემაზე, გაესაუბრა ადამიანებს, რომლებიც ქურდობის მსხვერპლნი გახდნენ. დიდი ხანია სკუტერზე ვზივარ და დაახლოებით 10 წელია და 2 სკუტერი მე პირადად მომპარეს. თბილისის ქუჩებიდან სკუტერები ყოველდღიურად იკარგება და საქმეზე სამართალდამცავების მხრიდან შესაბამისი რეაგირება არ ხდება. ამას ამბობს ჩვენთან მხატვარი ზალიკო სულაკაური, რომელსაც სკუტერი ორჯერ მოპარეს და ქურდობის ვინაობა დაუდგენელი დარჩა. აუცილებლად უნდა განაცხადო, რომ აი ესეთი ფაქტი მოხდა. განაცხადე.
მაგრამ შედეგი რა? ალბათ იმიტომ განვაცხადე, რომ ვიღაცამ რამე დანაშაული არ ჩაიდინოს ჩემი სკუტერით, რომ მე რატო არ თქვი, რომ მოგპარეს? აჰა, გითხარი რომ მომპარეს და კეთილი უნდა ინებო და იპოვო. და პოვნა არის ძალიან ადვილი. შინაგან საქმეთა სამინისტროს სახელზე ბევრი განცხადება იწერება. სკუტერებისა და მოპედების მოპარვის ფაქტები ყოველდღიურ სახელს იღებს და გამოძიება გარკვეული მიზეზების გამო ხშირ შემთხვევაში ვერ ხდება, რაც კიდევ უფრო ამძიმებს სიტუაციას. მამუკა ღლონტი, რომელიც წლებია ქალაქში სკუტერით გადაადგილდება გახშირებულ ქურდობებს, სპეციალური დამცავი საკეტით პასუხობს, რომლის ქონის შემთხვევაშიც სატრანსპორტო საშუალების მოპარვა შეუძლებელი ხდება. მამუკასთვის სკუტერი გადაადგილების საუკეთესო საშუალებაა, თუმცა ბევრისათვის ის შემოსავლის მიღების ერთადერთი წყარო. ამიტომ ქურდობის გახშირებული ფაქტები დიდი ხანია მისთვის პრობლემას წარმოადგენს და ამბობს, რომ გამოუძიებელმა საქმეებმა შესაძლოა სხვა, მეტად დამამძიმებელ განემოებამდეც მიიყვანოს ახალგაზრდები. ამიტომ ის სამართალდამცავებს რეაგირებისაკენ მოუწოდებს. დღე არ გავა რომ ვიღაცამ არ დაწეროს რომ სკუტერი მომპარეს. ძალიან ბევრი არის უკმაყოფილო მათი გულგრილი დამოკიდებულებით, იმიტომ რომ შეიძლება შინაგან საქმეთა სამინისტრო ვერ ხედავს დღესდღეობით ამაში დიდ პრობლემას, თუმცა ეს შეიძლება საომალო დიდ პრობლემად იქცეს, იმიტომ რომ უკვე ჯგუფებში მიდის საუბარი, რომ მოპარული სკუტერის პატრონები თვითონ აპირებენ გაუსწორდნენ მომპარავებს, ან იქ არის რომ მოდი ჩაუსაფრთხეთ, მოდი დავადგეთ და ასე შემდეგ და როგორც წესი ესენი ახალგაზრდები არიან და შეიძლება ამას გამოუსწორებელი შედეგი მოყვეს. და კიდევ ერთი მთავარი რაც მინდა ვთქვათ, რომ აქ ძალიან მნიშვნელოვანია იმდენად მომპარავების დაჭერა არა, იმიტომ რომ ესენი სავარაუდოდ ესენს პატარა ბავშვები არიან ან 20 წლამდე ასაკის ადამიანები, რამდენადაც ისინი ვინ შემდეგ ამას ღებავენ, ყიდიან, ნაწილებად შლიან. ანუ გამსაღებლების მათი პოვნა ძალიან ადვილია. საქმიანი დილა სკუტერებისა და მოპედების მაღაზია სკუტს ესტუმრა. როგორც კომპანიის დირექტორი გვეუბნება, სკუტერებზე მოთხოვნა ყოველწლიურად მზარდია, უფრო და უფრო მეტი ახალგაზრდა ინტერესდება აღნიშნული სატრანსპორტო საშუალებით, თუმცა გახშირებული ქურდობების გამო მყიდველთა ნაწილის შეძენაზე თავს იკავებს. კატასტროფული სიტუაცია არის, ანუ ბაზარი იზრდება, არ იზრდება, ანუ ცალსახად შემიძლია თქვა, რომ მოპარვები იზრდება და იზრდება. ეს იმითი არის გამოწვეული, რომ აი ისევ შესაძლოა უყურადღებობით არის გამოწვეული, იმიტომ რომ პრობლემის შემთხვევაში მათგან რეაგირება არ ხდება. მათთვის ვისთვისაც სკუტერი შემოსავლის ერთადერთ წყაროს წარმოადგენს, ქურდობის შემთხვევაში სამსახურის გარეშე რჩებიან. ამიტომ მათ ან სესხის აღება, ან სკუტერის განვადებით შეძენა უწევთ. თუმცა მყიდველს აქაც პრობლემები ექმნებათ. სკუტის დირექტორი ამბობს, რომ რეგულაციების გამო ბოლო პერიოდში მოთხოვნა 8%-ით შემცირდა, რადგან სესხის დამტკიცება გართულდა. ბაზრის შემცირება მთლიანობაში გამოიწვია ახალმა რეგულაციებმა. ერთის მხრივ ეს იყო საბანკო რეგულაციები. საბანკო რეგულაციებმა ჩვენ ძალიან დაგვარტყა და გვაზარალა, იმიტომ რომ ეს ისეთი პროდუქტია, რომელსაც 10-დან 8 მომხმარებელი განვადებით ყიდულობდა. საქმიანი დილა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან დაკავშირებას მთელი დღის მანძილზე ცდილობდა, თუმცა შესაბამისი პირი, ვინც აღნიშნულ პრობლემაზე კომენტარს მოგცემდა, ვერ მოინახა. ჩვენ სამინისტროსგან გამოთხოვილი გვაქვს ქურდობის შემთხვევების სტატისტიკაც, რომელიც 10 სამუშაო დღეში იქნება გადმოგზავნილი. საქართველოს საავიაციო ბაზარს კიდევ ერთი კომპანია უახლოეს მომავალში შეემატება. განსხვავებული კონცეფციით და კიდევ ერთი კომპანიით აპირებს იგორ აფციაური ქართულ ავიაციას მიუბრუნდეს. რა გეგმები და ხედვები აქვს აერო ჯორჯია ჯგუფს? ანუკა ჯოხაძესთან ერთად მოვიკითხავთ ამ ამბავს, რეკლამის შემდეგ დაგვაუდეთ, ძალიან მალე გიბრუნდებით. სფეროს ახალი მოთამაშე ემატება. ავიაკომპანია My Airlines-ის ყოფილმა მეწვრებმა და კომერციულმა დირექტორმა იგორ აფციაურმა კომპანია აერო ჯორჯია ჯგუფი ჩამოაყალიბა, რომელიც რამდენიმე მიმართულებით იმუშავებს. ქართული ავიაკომპანია აერო ჯორჯია ჯგუფი საქმიანობას ძირითადად 4 მიმართულებას გააერთიანებს. ეს არის აერო კონსალტინგი, აერო ტრეվել, აერო GSA და აერო პრომენი. კომპანიამ აქტიური სამუშაოების პროცესი დაიწყო და შესაბამისად სიახლეებიც მრავლად გვექნება. უფრო მეტი ინფორმაციას უკვე ანუკა ჯოხაძე მოგვეცდის, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება სტუმართან ერთად. ანუკა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. დიდი ავიაციიდან კვლავ დიდ ავიაციაში გადაინაცვლა My Airlines
Airlines-ის ყოფილმა მეწლევ და კომერციულმა დირექტორმა იგორ აქციურმა ეს ამბავი BMG-ის მკითხველებისთვის უცხო ამბავი ნამდვილად არ არის, თუმცა სიახლეები უკვე მომრავლდა. ახალი ქართული კომპანია Aero Georgia Group-ი უკვე აქტიურად მუშაობს ახალი ავიაკომპანიის ჩამოყალიბებაზე, რომლის სახელწოდებაც Aero Georgia იქნება და ჩარტერულ რეისებზე იმუშაობს. როდის გამოჩნდება ახალი ავიაკომპანია უკვე ბაზარზე და კიდევ რა გეგმები აქვს Aero Georgia Group-ს, რომელიც ქართულ ბაზარზე რამდენიმე მიმართულებით არის წარმოდგენილი, დეტალებზე უკვე თავად იგორ აქციური მოგოყვება, რომელიც დღეს საქმიანი დილის სტუმარია. დილა მშვიდობისა, ბატონო იგორ და მადლობას გიხდით სტუმრობისთვის. პირიქით დიდი მადლობა მოწვევისთვის. მინდა დავიწყოთ ბოლო ინფორმაცია, რაც ახლა გავაჟღერი, რომელიც აქტიურად მუშაობთ. ვიცი რომ ორ მსხვილ პროექტზე მუშაობთ და ერთ-ერთი არის სწორედ ავიაკომპანია Aero Georgia, რომელიც უშუალოდ ჩარტერულ რეისებზე იმუშავებს. უფრო მეტი ინფორმაცია რომ მოგვაწოდოთ, განსაკუთრებით გვაინტერესებს ვადები, როდის გამოჩნდება, როდის გვექნება უკვე შესაძლებლობა რომ ვისარგებლოთ მის. დილა მშვიდობისა, პირველ რიგში მოგესალმებით, მიგესალმებით ჩვენ მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მიხარია რომ ტრადიციულად თქვენი ეთერის მეშვეობით ხდება ჩვენი რაღაც სიახლეების გაშუქება, მით უმეტეს ამ სფეროში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი სფერო არის ჩვენი ქვეყნისთვის. კი, თქვენ მართლაც ვწანებთ, ჩვენ მუშაობთ რამოდენიმე პროექტზე. ერთ-ერთი პროექტი ეს არის ახალი ავიაკომპანიის დაფუძნება. ეს იქნება ჩარტერული ტიპის ავიაკომპანია, რომელიც იქნება ბაზირებული თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. ჩვენ უკვე 3 თვეა მუშაობთ, ასე ვთქვათ, ავიაკომპანიის ბიზნეს გეგმაზე, რომელიც უკვე დავასრულეთ. დიდი დრო დაგვჭირდა შესაბამისი ბორტების, ასე ვთქვათ, შოვნა, იმიტომ რომ ძალიან მოგეხსენებათ, რომ მაქსების ბოინგის დაგრაუნდების შემდეგ ძალიან გართულდა საერთოდ ავიახომალდის შოვნა და რეგისტრირება ქვეყანაში, ამიტომ ჩვენ დაგვჭირდა გარკვეული პერიოდი ამისთვის, შეირჩა ყველაზე ოპტიმალური ბორტი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ჩარტერული ფრენები, რამოდენიმე სახის ჩარტერული ფრენები არსებობს, დაახლოებით 6 ტიპის, ეს არის როგორც ერთჯერადი ჩარტერული ფრენები, ეს არის სეზონური ჩარტერები, თქვათ, ისეთ მიმართულებებით, როგორც არის, თქვათ, თურქეთის მიმართულება, ეგვიპტის მიმართულება, ეს არის სპორტული ჩარტერები, რომელიც ჩვენ გვინდა ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ყურადღება ასევე გავამახვილოთ და ყველანაირად რითიც შეგვიძლია ხელი შეუწყოთ ჩვენ სპორტს და კულტურას. და კიდევ სხვა ტიპის ჩარტერული სერვისები არსებობს, ამიტომ ჩვენ რადგან ვიწყებთ ერთი ბორტით, ანუ პირველი წელი გვეყოლება ერთი ბორტი, საჭირო იყო რომ შეგვერჩა ყველაზე ისეთი ოპტიმალური, რომელიც ყველა ამ ტიპის ჩარტერულ რეისებს თქვათ მოიცავს. ჩვენ მოვურჩით ამ ეტაპზე, მოვურჩით ბიზნეს გეგმას, ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ ინვესტორი არის ევროპიდან. და უკვე დიდი იმედი გვაქვს რომ ეს არის კერძო ინვესტორი, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ამ სფეროში, მთელი ცხოვრება ავიაციის სფეროში მოღვაწეობს. ამ ეტაპზე ჯერ არ მინდა ძალიან დეტალურად რომ დავასახელო. ინვესტიციის რაოდენობა დაახლოებით შეგვიძლია დავასახელოთ, ანუ კონკრეტულად. ინვესტიციის რაოდენობა დაახლოებით 5 მილიონს შეიცავს თავიდან. ეს არის პირველი ეტაპი, რაც ავიაკომპანიას, ჩვენ შემთხვევაში ჭირდება და დიდი იმედი გვაქვს, რომ თებერვლის ბოლოს ჩვენ ამ თვის განმავლობაში მოვრჩებით უკვე ყველა საჭირო, თქვათ, დოკუმენტაციას, ამ ბიზნეს გეგმის დამტკიცებას, ასე ვთქვათ, დაფუძნებლების, shareholder ხელშეკრულების ხელმოწერას და უკვე მარტში გვინდა, რომ დავიწყოთ სერტიფიცირების პროცესი. ანუ, როდესაც ჩვენ უკვე ამ დოკუმენტაციას ოფიციალურად წავადგენთ სამოქალაქო ავიაციის სააგენტოში, როდესაც ჩაითვლება, რომ ჩვენი დოკუმენტაცია არის მიღებული, აი იმ დღიდან უკვე იწყება ავიაკომპანიის სერტიფიცირების პროცესი. საკუთრებაში იქნება ის ხომალდები, რომელზეც გადაწყვეტილება გაქვთ მიღებული და არჩევანი შეჩერებული, თუ იქნება რაღაცა საიჯარო ან საქირავნო ხელშეკრულება გაფორმებული? ეს იქნება საიჯარო, wet lease-ის პრინციპში ან პრინციპებზე ვიქირავებთ ბორტებს პირველ ეტაპზე, შემდეგ უკვე მეორე ეტაპზე არ არის გამორიცხული, რომ იქნეს ბორტებიც შეძენილი. კი. დაახლოებით რამდენ მიმართულებაზე იმუშავებს? კონკრეტული მიმართულებებით საინტერესოა უკვე თუ შერჩეული დაახლოებით. რა თქმა უნდა, რაც შეეხება სეზონურ, თქვათ, ჩარტერებს, ეს იქნება ეგვიპტის მიმართულებით, თურქეთის მიმართულებით, ძალიან ვითარდება ახლო აღმოსავლეთის მიმართულება, გოლფის, ასე ვთქვათ, გოლფ სპარსეთის ყურის ქვეყნები, როგორც არის, ვთქვათ, ქუვეითი, ბაჰრეინი, იგივე ემირატების მიმართულებით. გვინდა ასევე ბალტიისპირეთში დავიწყოთ ფრენები და აღმოსავლეთ ევროპაშიც შევეცდებით, რომ და საერთოდ ჩვენი კომპანიაც იმიტომ დაფუძნდა ამ ავიაკომპანიასთან ერთად, გვინდა რომ ახალ ბაზრებზეც გავიდეთ, რა თქმა უნდა, აზიის მიმართულებითაც, გარკვეული
პრობლემების გამო ეხა დროებით შეჩერდა რაღაც პროექტები, რომელიც თქვა ჩინეთის და სხვა ქვეყნების მიმართულებით მუშაობდით, თუმცა მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე მოგვარდება ეს პრობლემა და ჩვენ ისევ გავალთ და დავაინტერესებთ ჩვენ ტურისტებს ახალი მიმართულებით. წარსული გამოცდილების გათვალისწინებით მინდა გკითხოთ, ყოველ ძველ კომპანიაში, ასე ვთქვათ, იყო მრავლად პრობლემები. ერთ-ერთი პრობლემა იყო თუნდაც არასამართლიანი კონკურენცია, რომელზეც აქტიურად საუბრობდი და რომელმაც არაერთი პრობლემა წარმოქმნა იმ პერიოდში. როგორ ფიქრობთ, დღეს რა მდგომარეობა ამ მიმართულებით ბაზარზე? უკვე ახალი კომპანიით, სრულად ახლიდან დაიწყეთ ეს საქმე. როგორ ფიქრობთ, ეს პრობლემები კიდევ არის თუ ანუ როგორ აპირებთ, რომ ამ პრობლემებს უკვე ამ შემთხვევაში გავუმკლავდეთ? კი, გარკვეული პრობლემები იყო, თუმცა ჩვენ ამას რაც შეეხება კონკურენციის ყოფნას, ყოველთვის მივესალმებოდით და ეხაც მივესალმებით ჯანსაღ კონკურენციას, იმიტომ რომ სხვანაირად ეს სფერო ვერც განვითარდება. აუცილებელია, რომ იყოს ჯანსაღი კონკურენცია ქვეყანაში და ის ევრორეგულაციები, რაც ჩვენ უკვე დანერგილი გვაქვს, აუცილებლად ის ევრორეგულაციები ჩვენ უნდა იყოს დაცული თავიდან ბოლომდე. ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, მადლობა ღმერთს, რომ ძალიან ბევრი ავიაკომპანია დაფრინავს საქართველოში, მათ შორის თუ ავწდები ზამთრის სეზონზე 34 ავიაკომპანია დაფრინავს ახლა თბილისის აეროპორტში. კონკურენცია ძალიან დიდი არის, ძალიან ბევრი მიმართულებები არის უკვე ათვისებული, განსაკუთრებით ევროპის მიმართულებით, თუმცა ჩვენ იმიტომაც შეირჩა ჩარტერული ტიპის ბიზნეს მოდელი, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ როგორც მოთხოვნას ამ ბოლო წლების განმავლობაში, ასევე ძალიან მნიშვნელოვან განვითარებას შემდეგში. ამიტომ ეს იქნება პირველი პრეცედენტი, რომ საქართველოში იქნება მთლიანად თავიდან ბოლომდე ჩარტერული ტიპის ავიაკომპანია. თქვენ ამ კონცეფციით გადაწყობთ, რომ ამ პრობლემების საპასუხო, თქვათ, გამოსავალი გეპოვათ, რომელიც სხვა მიმართულებებსაც გულისხმობს. მე ვახსენე თავიდან, რომ რამდენიმე მიმართულებაზე იმუშავებს ეს ჯგუფი. რას აერთიანებს? ანუ ბიზნეს მოდელი მინდა გითხრათ, მათ შორის იქნება ეს ტურისტული მომსახურება და ასე შემდეგ. ანუ თქვენსავე კლიენტებს მოემსახურება ტურისტული მიმართულებით ეს ჩარტერული რეისები, რა მოდელზე არის? რა თქმა, არა მხოლოდ, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი კომპანია არის ჯგუფი, საავიაციო კომპანია არის, რომელიც მომავალში გააერთიანებს რამოდენიმე კომპანიას. ამ ეტაპზე ჩვენ გვაქვს 4 ძირითადი მიმართულება, ეს არის როგორც საკონსულტაციო, aero consulting, არის aero travel, რომელსაც ექნება მთლიანად ტურ ოპერატორის ტიპის მომსახურება, არის Aero GSA, რომელიც ჩვენ ასევე ვცდილობთ, რომ ახალი ავიაკომპანიები მოვიზიდოთ ახალი ბაზრებიდან, რომელსაც პოტენციურად აქვს საშუალება, რომ საქართველოში დაიწყოს ფრენები, თუ მოხდა, რა თქმა უნდა, მაგათთან მოლაპარაკება და დავითანხმეთ, ჩვენი კომპანია იქნება ამ ავიაკომპანიების წარმომადგენელი საქართველოში და რეგიონში. ასევე გვაქვს Aero Proman, რომელიც არის project management, სადაც აი ზუსტად რამოდენიმე პროექტზე მუშაობთ, მათ შორის ახალ ავიაკომპანიაზე. ამიტომ ეს იქნება საავიაციო ჯგუფი, რომელიც იმუშავებს ძალიან აქტუალურ საკითხებზე და ძალიან ბევრ ინოვაციაზე, რომელიც ნელ-ნელა ჩვენ როდესაც დავასრულებთ მაგაზე მუშაობას. მიმართულებით მაინც არ შეგვიძლია რომ დავასახელოთ ეს ინოვაციები რაში იქნება? არის ძალიან ბევრი თქვათ სფერო, სადაც კიდე ბევრი არის თქვათ გასაკეთებელი. თუ გვინდა რომ კიდე უფრო თქვათ გავზარდოთ მზარდნაკადი, კიდე უფრო გახდეს მიმზიდველი საქართველოს სხვა ახალი ბაზრებისთვის. ამიტომ ერთ-ერთი ესეთი პროექტი არის საავიაციო ფორუმი, რომელზეც ჩვენ ახლა მუშაობთ. ეს იქნება სუფთა პირველი ქართული საავიაციო ფორუმი. გვაქვს ძალიან ისეთი ამბიციური გეგმა, რომ ეს ოქტომბერში ჩატარდეს წელს, ოქტომბრის დასაწყისში. თქვენ გემახსოვრებათ, რომ არაერთხელ ჩატარდა საქართველოში საავიაციო ფორუმი, თუმცა ეს იყო საერთაშორისო საავიაციების ფორუმების ეგიდით, ეს არის Connect და Roots, რომელიც მსოფლიოში ტარდება. თუ არ ვცდები 2014, 15 და 2018 წელს იყო საქართველოში. ჩვენ გვინდა რომ ეს იყოს არა რომელიღაცა საერთაშორისო ფორუმის ეგიდით, გვინდა რომ იყოს სუფთა ქართული პროდუქტი, რასაც ჩვენ შევთავაზებთ, რომელიც თავიდან იქნება 2 წელიწადში ერთხელ და გააერთიანებს დაახლოებით 300-მდე სხვადასხვა ავიაკომპანიას, ტურსააგენტოს, აეროპორტებს, ყველას, ვინც საავიაციო და ტურიზმის სფეროში არის. ანუ ეს არის კიდე ერთი პროექტი, რომელიც
მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო ხელშეუწყობს ამ დარგის განვითარებას. ამას გარდა აუცილებლად გკითხავთ საომავლო გეგმებზე, იმიტომ რომ კი გავიგეთ, რა თქმა უნდა, რომ ამ ეტაპზე მუშაობთ ამ ორ ძირითად პროექტზე, რომლის ვადებიც ასე თუ ისე დაგვისახელეთ, მაგრამ საინტერესოა უკვე როგორც მოკლევადიანი გეგმები, ასევე უკვე გრძელვადიანი რას გეგმავს, როგორ აპირებთ ზრდას და განვითარებას უშუალოდ ადგილობრივ ბაზარზე. ყველა იმ მიმართულებით ძალიან რომელიც მე ჩამოვთვალე ის 4 ძირითადი მიმართულება ძალიან ბევრი არის გასაკეთებელი თითო ამ მიმართულების კუთხით. ამიტომ ჩვენ გვაქვს 5 წელზე გაწერილი თქვათ გეგმა ნებისმიერ ამ 4-ვე პუნქტის ასე ვთქვათ მიმართულებით. ამიტომ ჩვენ პირველ რიგში ვართ კონცენტრირებული ამ ორ პროექტზე, რომელიც მოიცავს ახალი ავიაკომპანიის შექმნას და საავიაციო ფორუმის. ასევე ჩვენ მუშაობთ დავიწყეთ მუშაობა ერთიანი საავიაციო პოლიტიკის და სტრატეგიის შემუშავება პროექტის სახით, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ, რომ თქვათ ტურიზმი და ტრანსპორტი არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის და ავიაციას ძალიან დიდი როლი უჭირავს ამაში, ჩვენთვის აუცილებელი არის, რომ იყოს როგორც მინიმუმ 10 წლიანი, ასე ვთქვათ, გეგმა და სტრატეგია საავიაციო სფეროში. რადგან ტურისტულ ნაწილზე იქნება და სეზონურობას შესაბამისად ამ ტურიზმს ებმება, ერთი არის აქედან გამყვანი ტურისტები, მაგრამ ყავთ თორე პარტნიორები, იგივე ტურისტული კომპანიები იმ ქვეყნებში, სადაც თქვენ ფრენებს განახორციელებთ, ვინ შეიძლება იყვნენ ეს პარტნიორები და რამდენად იქნება ტურისტების შემოყვანაზეც ეს ჩარტერები ორიენტირებული? აი ამ ხრივ სტრატეგია რას უყურებს? რა თქმა უნდა, ეს იქნება გათვლილი როგორც გამყვან, ასევე შემოყვან ტურიზმზე. არის ქვეყნები, რომელიც აბსოლუტურად შემოყვან თქვა ტურიზმზე მუშაობთ, არის ქვეყნები როგორც მაგალითად თურქეთი და ეგვიპტე, რომელიც იქნება ჩვენი ქართველი დამსვენებლებისთვის გაკუთვნილი. ჩვენ მუშაობთ ძალიან მსხვილ ტურ ოპერატორებთან, როგორც ბალტიისპირეთში, ასევე ჩინეთში და სხვა აზიურ ქვეყნებში. უბრალოდ ეხლა ამ გარკვეული პრობლემების გამო დროებით გადაიდო გარკვეული ქვეყნებთან თქვათ ურთიერთობა. ამიტომ ჩვენ გვინდა ავითვისოთ ახალი მიმართულებები და რა თქმა უნდა ეს იქნება განსხვავებული და სტრატეგიაც გვაქვს განსხვავებული, ჩარტერული სერვისების და ფრენებიც იქნება განსხვავებული, იქიდან გამომდინარე თუ რას გვთავაზობს ის ქვეყანა თუ რეგიონი. მარტისთვის შეგვიძლია უკვე ამ განსხვავებული მიმართულებებზე მოვიანიშნოთ დრო. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მარტის ბოლოსთვის უკვე ჩვენ ოფიციალურად დავიწყებთ ავიაკომპანიის სერტიფიცირების პროცედურებს და იმ ბიზნეს გეგმას, რომელიც უკვე შევიმუშავეთ, უკვე შეგვიძლია თავისუფლად უკვე. ხოლო თბილისის აეროპორტია თქვენთვის სამიზნე და საინტერესო თუ აპირებთ სხვა დანარჩენ ორ საერთაშორისო აეროპორტთანაც გქონდეთ კავშირი? რა თქმა უნდა, რადგან ეს იქნება ჩარტერული ტიპის ავიაკომპანია, ჩვენ არ ვიქნებით მხოლოდ თბილისის აეროპორტზე თქვათ დამოკიდებული, თუმცა მთავარი აეროპორტი თბილისის აეროპორტი იქნება, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ ბათუმიდანაც გვექნება ჩარტერული რეისები ზაფხულის სეზონზე, ისეთი მიმართულებებით როგორც არის თქვათ ისრაელი, იგივე ბაჰრეინის და ქუვეითის მიმართულებით და ძალიან საინტერესო არის ქუთაისის აეროპორტი, სადაც ჩვენ ასევე ვაპირებთ რომ ამ ჩარტერებით განმოვითაროთ არაევროპული მიმართულებები, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ახლა ქუთაისის აეროპორტში ლოუკოსტერებს აქვს და მთლიანად არის გადართული თქვათ ქუთაისის აეროპორტი ევროპის მიმართულებით. აქითა აზიის და თქვათ სპარსეთის ყურის ქვეყნების და ცენტრალური აზიის ქვეყნების მიმართულებით არ არის ფრენები, ამიტომ ჩვენ თუ გვინდა რომ ქუთაისის აეროპორტის განვითარდეს სრულყოფილად და ამოქმედდეს ის მიმართულებებით, ჩვენ შევეცდებით რომ ქუთაისიდანაც გქონდეს სერიული ჩარტერები ზაფხულის სეზონზე მაინც. დიდი მადლობა, საინტერესო ეტაპობრივად გავაახლებთ ინფორმაციას და მარტისთვის აუცილებლად მოვიკითხავთ ამას. მადლობა ანუკა ჯოხაძეს და იგორ აბციაურს, აერო ჯორჯია ჯგუფის დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი სტუმრობდა საქმიანი დილის ეთერში. რომელ კომპანიაზე ტურისტულ სააგენტოს აერჩევთ, არ ვიცი, მაგრამ არჩევანი და ფრენის მიმართულების შერჩევა სულ რამდენიმე წუთში მარიამ ადამიანის მომზადებულმა სიუჟეტმა კიდევ უფრო უნდა გაგიფართოვოთ. ასობით მილიონი ლარის ღირებულების კერძო კუნძულის შეძენის შესაძლებლობა მსოფლიოში ალბათ ძალიან ცოტა ადამიანს აქვს, თუმცა სამაგერად მათი დროებითი ქირავება ბევრ შეუძლია. რა ღირს მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში ყველაზე ძვირადღირებული კუნძულის დაქირავება და რას თავაზობენ მსოფლიოში ყველაზე მდიდარი მასპინძლების სტუმრებს. Forbes-ის მასალაზე დაყრდნობით მოგვიმზადა მარიამის სიუჟეტი და მოდით ვნახოთ რომელ კუნძულს დავიქირავებთ.
ეს ბაჰამებზე მდებარე კუნძული ჩოინიკეია, რომელიც ყველა მიმართულებით გარშემორტყმულია თეთრი ქვიშით, 3 პავილიონითა და საცალფეხო ბილიკით, რომელიც სხვადასხვა ადგილს ერთმანეთთან, მაგალითად საძინებელ სანაპიროსთან ან სამზარეულოს ჯაკუსთან აკავშირებს. ვილა განკუთვნილია 5 ადამიანზე, ასე რომ თანხის შეგროვების შემთხვევაში თუ კი $21,000 გადაიხდით, ეს კუნძული თქვენს განკარგულებაში აღმოჩნდება. შედარებით ცოტა $3,000 გჭირდებათ იმისათვის, რომ ბელიზზე მდებარე გლადენის კუნძულზე მილიარდერს ესტუმროთ. ვილა ძირითადად 2 ადამიანზეა გათვლილი, თუმცა კიდევ 2 ადამიანის ადგილიც არის აქ, პერსონალი კი გვერდითა კუნძულზე ცხოვრობს იმისათვის, რომ დამსვენებელს თვალში არ მოხდეს. თუმცა შეფმზარეული მენეჯერი და ადმინისტრატორი ყოველთვის მზად არიან პირველივე ზარზე თქვენს წინაშე გაჩნდნენ და სურვილებსა და მოთხოვნებს მოერგონ. დიდრული დასვენების მოწყობა ბრაზილიაშიც შეგიძლიათ ჯაპაოს კუნძულზე. აქ ერთი ღამის ღირებულება $4,000 და ერთდროულად 8 ადამიანს მასპინძლობს. ტროპიკული კუნძული 24,500 კვადრატულ მეტრზეა გადაჭიმული და პირად სანაპიროს აუზს, ჯაკუსსა და 650 კვადრატული მეტრის ვილას მოიცავს. რაც შეეხება ბრიტანეთის ვირჯინიის კუნძულებს, აქედან ერთ-ერთის ნეკერის ქირაობა არის შესაძლებელი. მისი ღირებულება კი $87,500-ია, თუმცა ფასმა არ შეგაშინოთ, რადგან ეს ფული შეგიძლიათ 30 ადამიანმა შეაგროვოთ და ყველამ ერთად მდიდრულად და კომფორტულად დაისვენოთ რიჩარდ ბრენსონის ვილაში. ფიჯზე კი კუნძული ვომოქირავდება $39,000 ღამეში და აქ ჯამში 90 ადამიანი ეტევა. 910,000 კვადრატულ მეტრზე განლაგებული კუნძული ფიჯის აეროპორტიდან 15 წუთის სავალზე მდებარეობს, თუმცა მოხვედრა მხოლოდ ვერტმფრენით ან ჰიდროპლანით არის შესაძლებელი. გრენადაზე მდებარე კალივინის კუნძულს კი $122,000 იქირავებთ. შედეგად, თქვენს განკარგულებაში იქნება ხედი ატლანტიკის ოკეანით, კარიბის ზღვა, რიფები და უზარმაზარი ვილა, რომელიც ერთდროულად 25 ადამიანს იტევს. ხოლო თუ კი შვებულებას მალდივებზე დაგეგმავთ მეგობრებთან ერთად, $45,000 ვუანას კერძო კუნძულზე შეგიძლიათ დაისვენოთ. მისი მფლობელი კი არა რომელიმე ბიზნესმენი, არამედ სასტუმროების ქსელი Four Seasons-ია და გარდა ვილისა თქვენს განკარგულებაში იახტაც იქნება. ცხადია, ფასები კუნძულის ქირაობის შემთხვევაში დიდია, თუმცა უნდა გაითვალისწინოთ, რომ ეს თქვენი ერთადერთი ხარჯი იქნება, რადგან სხვა ყველაფერს აუცილებლიდან კომფორტამდე თავად კუნძულის ადმინისტრაცია და მომსახურე პერსონალი უზრუნველყოფს. რამდენიმე წუთში უკვე პირველი საინფორმაციო გამოშვებით გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. საქმიანი დილა რამდენიმე წუთში განაახლებს თქვენთვის საინტერესო სტუმრების და თემების შემოთავაზებას. რამდენად გამდიდრდა ქვეყანა გასულ წელს და რის ხარჯზე იყო ეკონომიკური ზრდა იმ მაჩვენებლებზე, რომელიც წინასწარი მონაცემებით საქსტატს აქვს დათვლილი. 2019 წელს საქართველოს რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 5.2% შეადგინა. დეკემბერში ეკონომიკა 3.2%-ით გაიზარდა და მეოთხე კვარტალის ეკონომიკური ზრდა 5.3% იყო. ევა ბოჭორიშვილი გალტენ ტაგატის ანალიტიკოსი შემოგვიერთდება მაკროეკონომიკური ანალიზის სტუდიაში ახალი ამბების გამოშვების შემდეგ.
2020 წლის იანვარში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონე საქართველოში 7.1%-ით, ხოლო წლიური ინფლაციის დონე 6.4%-ით შეადგინა. ამავე პერიოდში თაბაკოს გარეშე ინფლაციის მაჩვენებელმა წინა თვესთან შედარებით 0.6% დააფიქსირა, ხოლო წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით სახეზე გვაქვს საამხმარებლო ფასების 5.9%-იანი ზრდა. პარლამენტის რეგლამენტის თანახმად მთავრობის ყველა წევრი გეგმიურად მინისტრის საათის ფარგლებში უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს წინაშე უნდა წარსდგეს. ბიუროს სხდომაზე გუშინ მინისტრის საათის ფორმატში შედგენილი გრაფიკი დამტკიცდა, რომლის მიხედვითაც მიმდინარე კვირაში დეპუტატების წინაშე პირველი მოხსენებით ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე უნდა მივიდეს. კერძო სექტორის განვითარებისათვის საქართველოს პარლამენტი რამდენიმე კანონზე მუშაობას აანონსებს. აგროტურიზმის სფეროს განვითარებისათვის კანონმდებლობის დახვეწა, აკვაკულტურის წარმოება, კონკურენციის შესახებ კანონის გაუმჯობესება და აზარტული თამაშების წინააღმდეგ მიმართული საკანონმდებლო ცვლილებები. ასეთია პარლამენტის მუშაობის გეგმები, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარემ წარადგინა. მცირე მოცულობის წიაღისეულზე 15 დღიანი აუქციონი ჩატარდება. შესაბამისი გადაწყვეტილება საკანონმდებლო ორგანოს დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა მიიღო. ცვლილება ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ საქართველოს კანონში შედის. აგრიკომმა ქართული ბაზარი დატოვა. ფოთის მარცვლეულის ტერმინალის დირექტორის ინფორმაციით, ბაზარზე არსებული მდგომარეობა მათ ორი კომპანიით ოპერირების საშუალებას აღარ აძლევდა. ინვესტორთა საბჭომ 2021 წლების სამუშაო გეგმა განიხილა და დაამტკიცა. რიგით მე-11 და ინვესტორთა საბჭოს პირველი სხდომა გიორგი გახარიას პრემიერობისას გუშინ შედგა. მიზეზი თუ რატომ არ შეიკრიბა საბჭო ამ დრომდე, მისი ხელმძღვანელი ამბობს, რომ საკითხების განხილვა ყოველდღიურ რეჟიმში ხდებოდა და შესაბამისად ეს არის პასუხი. გიორგი ჩერქეზიშვილის განცხადებით, პრემიერის იდეა იყო გუშინ, რომ ინვესტორთა საბჭო ორ თვეში ერთხელ შეიკრიბოს, თუმცა მისივე თქმით, საბჭოს მანდატი სხდომების კვარტალში ერთხელ გამართვას ითვალისწინებს. რაც შეეხება გუშინ სხდომაზე განსახილველ საკითხებს, ჟურნალისტებთან საუბრისას გიორგი ჩერქეზიშვილმა არ დააზუსტა თუ რა კონკრეტული საკითხები დადგა საბჭოს სხდომის დღის წესრიგში, თუმცა თქვა, რომ საუბარი შეეხებოდა რეგულირების ნაწილში სამშენებლო და ფარმაცევტულ ბიზნესებს. საკითხები იყო საკმაოდ ფართო სპექტრის რეგულაციების ნაწილში, ეს შეეხებოდა როგორც სამშენებლო რეგულაციებს, ისე ფარმაციის ნაწილს, ისე სხვადასხვა ტიპის რეგულაციებს, რომლებიც არის დღის წესრიგში და რომელზეც ჩვენ ვიმუშავებთ სამუშაო ჯგუფების შემადგენლობაში. შრომის ახალი კანონმდებლობა და შრომის ინსპექციის გაზრდილი უფლებები, ეს არის ის საკითხები, რაზეც ინვესტორთა საბჭოს ფორმატში საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ შენიშვნები გამოთქვა. სოსო ფხაკაძის თქმით, კერძო სექტორში ფიქრობენ, რომ პროექტში გათვალისწინებული ზოგიერთი მუხლი არ უნდა განხორციელდეს. უფრო მეტიც წამყვან დასავლურ ევროპულ ქვეყნებში არ არის ის მოთხოვნები, რასაც ის კანონპროექტი აყენებს, რომელიც დღეს განხილვაშია. ცალსახად დავიცავთ ჩვენი წევრების ინტერესებს, ამბობს ასოციაციის ხელმძღვანელი. ვისაუბრეთ შრომის ინსპექციაზე, რაც არის ახალი კანონპროექტი, ამასთან დაკავშირებითაც არის ჩვენი მოსაზრება, რომ ზოგიერთი მისი მუხლი არ უნდა განხორციელდეს, უფრო მეტიც წამყვან დასავლეთ ევროპულ ქვეყნებში არ არის ის მოთხოვნები, რასაც ეს კანონპროექტი აყენებს და ბუნებრივია ცალსახად დავიცავთ ჩვენი წევრების ინტერესებს. ყოველგვარი სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე შეუძლია შევიდნენ ნებისმიერ კომპანიაში და განახორციელონ მონიტორინგი და ზედამხედველობა იმ საკითხების, რომელიც ვფიქრობ, რომ უნდა სცილდებოდეს მათი კომპეტენციის არეალში. საინვესტიციო საბჭოს მუშაობა მისი დასრულების შემდეგ ეფექტურად შეაფასა ნათია თურნავამ. ეკონომიკის მინისტრის თქმით, ეს არის კარგი პლატფორმა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებს შორის დიალოგისათვის. კონკრეტულად გუშინდელი შეხვედრის შედეგებს რაც შეეხება, პრემიერის მრჩეველის განცხადებით, ინვესტორთა საბჭოს სხდომის კონკრეტული შედეგი ის არის, რომ მთავრობის მომავალ სხდომაზე ორი კანონპროექტი გავა განსახილველად. ბექალილუაშვილის განმარტებით, მათ შორის გადახდის უნარობის ახალი კანონპროექტი და საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონპროექტი იქნება. გადაწყდა, რომ ასეთივე სამუშაო ჯგუფების რეჟიმში ამ პლატფორმის გამოყენებით ჩვენ ვითანამშრომლებთ ენერგეტიკის სექტორის რეფორმის ჩამოყალიბების და განხორციელების პროცესში, რადგან ენერგეტიკის სექტორის რეფორმა მიმდინარეობს და ის იწვევს ძალიან დიდ ინტერესს ინვესტორთა მხრიდან. რამოდენიმე სამუშაო ჯგუფი შეიქმნება, პირველი შეიქმნება ენერგეტიკის რეფორმის ფარგლებში, სადაც ჩაერთვება ინვესტორთა საბჭოს სამდივნო და ბუნებრივია მოახდენს პროცესში ბიზნესის და ბიზნესის წარმომადგენლების აზრის გათვალისწინებას და დაცვას, ასე ვთქვათ, პოზიციონირებას. ასევე სამუშაო ჯგუფი შეიქმნება ისეთ მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით, როგორც არის საქართველოს საინვესტიციო მიზნელობის ზრდა.
ნაყოფიერი უწოდა სახელმწიფო კანცელარიაში გამართულ გუშინდელ შეხვედრას ქართულ და თურქ ბიზნესმენთა ასოციაციის თავმჯდომარე ოსმან თურანმაც მისი თქმით ინვესტორთა საბჭოს ხდომაზე ზოგადად ბიზნეს გარემოზე იყო საუბარი და კონკრეტულ მიმართულებებს არ შეხებიან. ყველა საკითხი რაც კი არსებობდა ძალიან დეტალები არა, მაგრამ ზოგადად გავიარეთ შესაბამისად ჯანდაცვის სამინისტროს ეგრეთ წოდებული ლარიანი მედიკამენტების პროგრამაში ცვლილებები შედის. ამ ეტაპზე ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტების აფთიაქო ქსელებში ხელმისაწვდომი აღარ არის. საქმის კურსთან ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ გუშინ თქვა, რომ სახელმწიფო შესყიდვებს აღარ ახორციელებს და ცვლილებები შეაქვს პროგრამაში, რომლის პროექტიც მთავრობას უახლოეს პერიოდში წარედგინება. წელს ბიუჯეტში ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტების პროგრამისათვის 10 მილიონია გამოყოფილი, რაც 2019 წლის ბიუჯეტთან შედარებით 10 მილიონით ნაკლებია. ჯანდაცვის სამინისტრომ პროგრამის ბიუჯეტის შემცირების მიზეზად მედიკამენტების მარაგების არარსებობა დაასახელა. ჩვენ შეგვაქვს ცვლილება 36 დადგენილებაში ქრონიკული მედიკამენტების მოხმარებასთან დაკავშირებით. შესაბამისად, ლარიანი მედიკამენტების შესყიდვა სახელმწიფოს მხრიდან აღარ განხორციელებულა, ვინაიდან ეს კომპონენტი გადავა 36 დადგენილებაში გარკვეული ცვლილების შეტანის შემდეგ, რომელიც უახლოეს 2 კვირაში გავა მთავრობაზე დასამტკიცებულად. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, საქართველოს აქვს რესურსი კორონავირუსის გამოვლენის შემთხვევაში მას გაუმკლავდეს, რაც შეეხება ინფექციურ საავადმყოფოში მოთავსებულ პაციენტებს. ტიკარაძის გუშინდელი განცხადებით, ანალიზების პასუხი გერმანიიდან დღეს უნდა გახდეს ცნობილი. კორონავირუსთან დაკავშირებით უკვე კვირაზე მეტია ტარდება პრევენციული ღონისძიებები ჩვენ სასაზღვრო ზონებზე, სადაც შემოწმებული არის ყველა ის მოქალაქე, რომელზეც შეიძლება იყოს მიტანილი ეჭვი, რომ ის შეიძლება იყოს პოტენციურად კორონავირუსის მატარებელი. ამ პრევენციულმა ღონისძიებებმა გამოიწვია ის ფაქტი, რომ საქართველოს დღესაც იმყოფება მწვანე ზონაში. ჩვენ გვყავს მხოლოდ 3 პაციენტი, რომელიც დღესდღეობით მკურნალობას გადის ინფექციურ საავადმყოფოში, მაგრამ მათაც ამ ეტაპამდე კორონავირუსი არ უდასტურდება. ახალი კორონავირუსის დადგენა უკვე საქართველოშიც დღეიდან შესაძლებელი ხდება. ქვეყანა ტესტებს, რომელთა საშუალებითაც კორონავირუსის დიაგნოსტირებისათვის საჭიროებდა, უკვე იღებს. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორმა გუშინ თქვა, რომ ლაბორატორიული საშუალება ლუგარის ცენტრში იქნება, პარტნიორებთან მოლაპარაკება კი ამ თემაზე დასრულებულია. შესაბამისად, სინჯების რეფერალურ ცენტრებში გადაგზავნის აუცილებლობა აღარ იარსებებს, განმარტავს ამირან გამყრელიძე. მისი თქმით, საქართველოში ამ ეტაპზე კორონავირუსის შემთხვევა გამოვლენილი არ არის. ამ დროისთვის ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებულ განყოფილებაში დაკვირვების ქვეშ 3 პაციენტი რჩება. მოსახლეობისადმი დაბელი სამედიცინო დახმარება. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, სამსახურიდან გათავისუფლებულ სოციალურ მუშაკებს კვალიფიკაცია დაუწუნეს. როგორც ეკატერინე ტიკარაძემ გუშინ განმარტა, ამ ადამიანების რიცხვი არის მხოლოდ 28 და მათი გათავისუფლება პოლიტიკური ნიშნით არ მომხდარა. ეს ადამიანები არ განთავისუფლებულან პოლიტიკური ნიშნით, მოხდა სოციალური სააგენტოდან ამ სამსახურის გადატანა სხვა სამსახურში, რის შედეგადაც გარკვეული ვაკანსიები აღარ იყო გათვალისწინებული. შესაბამისად, მათ გაიარეს კონკურსი, გასაუბრება და ამ გასაუბრების შედეგად უკვე მათმა უშუალო ხელმძღვანელმა მიიღო გადაწყვეტილება, თუ რომელი შეესაბამებოდა შესაბამის პოზიციას ან არ შეესაბამებოდა. პროკრედიტ ბანკი მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერას აქტიურად აგრძელებს და პროგრამა ინოფინის ფარგლებში ინოვაციური ბიზნესებისათვის განსაკუთრებული პირობების სასესხო შეთავაზებას აკეთებს, რომელიც განსხვავებულ უზრუნველყოფას მოითხოვს. როგორ შეგიძლიათ ისარგებლოთ ევროპის საინვესტიციო ბანკის და პროკრედიტ ბანკის ერთობლივი პროდუქტით, ამას ლევან თაღიაშვილი მოგიყვებათ. დღეს ნებისმიერ ბაზარზე ინოვაციურობას დიდი ყურადღება ეთმობა. პროკრედიტ ბანკისა და ევროპის საინვესტიციო ბანკის პროექტი, რომელიც 3 წელია ხორციელდება, ამის კიდევ ერთი დასტურია. თუ თქვენ ახალი საწარმოო დანადგარის ან უბრალოდ არსებულისგან განსხვავებული ხაზის დამატება გსურთ, მაშინ პროგრამის დეტალებს ყურადღებით უნდა გაეცნოთ. ინოფინი პროკრედიტ ბანკში უკვე წარმატებულ პროდუქტად მიაჩნიათ და ახალ ფაზესაც დიდი ენერგიით იწყებენ. მეტ დეტალში ბანკის დირექტორმა გაგორკვევა და აგვიხსნა, რომ მათი მთავარი აქცენტი მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერაა და ბენეფიციარების რაოდენობა უკვე წლიდან წლამდე მხოლოდ იზრდება.
ინოფინი ეს არის საგარანტიო პროგრამა, რომელიც ბანკს აძლევს საშუალებას მხარი დაუჭიროს მცირე და საშუალო ბიზნესს, მაშინ როცა ხდება ინოვაციური პროექტების დაფინანსება. აღნიშნული პროგრამის ფარგლებში კომპანიებს ეძლევათ საშუალება ბანკს წარუდგინონ 50%-ით ნაკლები უზრუნველყოფა, ვიდრე ეს ხდება ჩვეულებრივ შემთხვევაში. ბანკის მხრიდან უკვე დაფინანსდა 195 წარმატებული პროექტი, რაც გახდა წინაპირობა იმისა, რომ ბანკი ჩართულიყო შემდეგ ახალ ფაზაში, შესაბამისად ბანკს აქვს შესაძლებლობა დააფინანსოს კიდევ უფრო მეტი ახალი ინვესტიციები ქართულ ბაზარზე მცირე და საშუალო ბიზნესისთვის. ერთ-ერთი ვინც უკვე ისარგებლა ინოფინით კომპანია ნუტრიმაქსია, რომლის მიზანსაც ფერმერული მეურნეობების მხარდაჭერა წარმოადგენს და მათი ბიზნესი 10 წელზე მეტს ითვლის. ძალიან ბევრი პროექტი განვახორციელეთ ერთად და ჩვენთვის ძალიან დიდი კომფორტია ის, რომ პროკრედიტ ბანკში სრულად იზიარებენ იმ ღირებულებებსა და დამოკიდებულებებს, რასაც ჩვენ. მომავალში პროდუქციის გატანას აზიურ ქვეყნებშიც გვეგვაქვს. ასევე მზად გვაქვს საპილოტო პროექტი მცირე მასშტაბის ბროილერის ფერმა, რომელიც ასევე პროკრედიტ ბანკის მხარდაჭერით ხორციელდება. ეს იქნება ერთგვარი სატრენინგო და საჩვენებელი ფერმა, სადაც უკვე არსებულ თუ პოტენციურ ფერმერებს საშუალება ექნებათ მიიღონ ცოდნა და აიმაღლონ თეორიული და პრაქტიკული უნარები. იმისათვის რომ მხარდაჭერა მიიღოთ, თქვენს კომპანიაში არაუმეტეს 500 ადამიანი უნდა მუშაობდეს. ინვესტიციას კი ძირითად და საბრუნავ საშუალებებში დააბანდებთ. მისი ერთ-ერთი მთავარი დადებითი მახასიათებელი კი განახევრებული უზრუნველყოფაა. პროექტი ჰორიზონტი 2020-ის ფინანსური ინსტრუმენტებით და EIB-ის აქტიური მხარდაჭერით ხორციელდება, რომელიც პროკრედიტ ბანკის მრავალწლიანი პარტნიორია და ინოვაციური ბიზნესის მხარდაჭერის ავანგარდშია. ინოფინი არის პროგრამა, რომელიც ევროკავშირის და ევროპის საინვესტიციო ბანკის ერთობლივი მხარდაჭერით ხორციელდება. ეს ტექნოლოგიებისა და კვლევების შესახებ 2020 წლის ინიციატივის ფარგლებში ხორციელდება. ინოფინი ხელს უწყობს ბანკებს გააფართოვონ ინოვაციური მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსება და უფრო მიმზიდველი გახადონ ეს პროდუქტი. პროკრედიტ ბანკი ჩვენთვის ფანტასტიკური პარტნიორია, რადგან ისინი ჩვენს ღირებულებებს იზიარებენ. აქვთ მომხმარებლების ძალიან კარგი ბაზა და პროგრამა სწრაფი ტემპებით ხორციელდება. ძალიან ამაყივა, რომ ამდენი საინტერესო და ინოვაციური პროდუქტი დააფინანსეთ პროკრედიტ ბანკთან ერთად. იმ პროგრამებს თუ გადავხედავთ, რაც ზოგადად ქვეყანაში ინოვაციური ბიზნესის მხარდასაჭერად ხორციელდება, შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთავარი მონდომება და სურვილია იმისათვის, რომ ბიზნესი გააფართოვოთ. თუ მეტი დეტალის გაგების სურვილი გექნებათ, ბიზნეს მრჩეველი უკვე ინდივიდუალურად დაგაკვალიანებთ. გუშინ განახლებული მონაცემებით წლიური ინფლაცია 6.4%-ია ეროვნული ბანკის პროგნოზით, რომელიც მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე გასულ კვირაში მოვისმინეთ, სხვა თანაბარ პირობებში ინფლაცია მიმდინარე წლის დასაწყისიდან შემცირებას დაიწყებს და წლის ბოლოსთვის მიზნობრივ მაჩვენებელს მიუახლოვდება, რომელიც 3%-ით არის განსაზღვრული. მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემდეგის ხდომა 18 მარტს ჩაინიშნა, ამგვარად ცებს კიდევ 2 თვე აქვს დააკვირდეს ინფლაციის ტენდენციას. სწორედ ამ ტენდენციაზე იქნება დამოკიდებული მათ შორის განაკვეთის გადახედვის ტემპიც ეროვნული ბანკისაგან. აუცილებლად ვისაუბრებთ იმ გადაწყვეტილებაზე და იმ გზავნილებზე, რომელიც ეროვნული ბანკისგან მოვისმინეთ. ევა ბოჭორიშვილთან გალტენდაგარდის კვლევების დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში, თუმცა უნდა დავიწყოთ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებით, რომელიც გასული წლის და დეკემბრის მონაცემებით საქსტატმა შემოგთავაზა. მოლოდინის შარშანდელ წელს თუ გადავხედავთ შარშან ამ დროის მონაცემებს, ნამდვილად ასეთი ეკონომიკური ზრდის არ იყო, ბევრი ფაქტორი სახელდებოდა, მათ შორის იქნებოდა ეს ამოკორეგულაციები, შემდეგ ზაფხულის მოვლენები, რასაც ფრენების აკრძალვა, რასაც ეკონომიკური ზრდის ეს მაჩვენებელი პრინციპში არ უნდა მოეცა და საერთაშორისო ორგანიზაციებმაც გადახედეს კლებისაკენ ერთი პერიოდის განმავლობაში. საიდან მივიღეთ ის ეკონომიკური ზრდა, რამ განაპირობა ის რიცხვები, რაც დეკემბერში, მესამე კვარტალში, ბოლო კვარტალში და წლის ჯამში გვაქვს წინასწარი. ნამდვილად უნდა აღვნიშნოთ, რომ რაც მოლოდინი იყო მათ შორის ჩვენი მხრიდან და სხვა ორგანიზაციების მხრიდან, ეს იქნება სამთავრობო სტრუქტურები თუ საერთაშორისო ორგანიზაციები, მოსალოდნელზე მაღალი ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდა, ეს არის 5.2%, რაც არის წინასწარი მონაცემი. წლის მეორე ნახევარში ზრდა იმაზე მაღალი იყო, ვიდრე ველოდებოდით, ჩვენც და სხვადასხვა პროგნოზებით, მიუხედავად იმისა, რომ პირდაპირ ფრენები რუსეთიდან აიგრძალა და ჩვენ მნიშვნელოვან კლებას არ ველოდებოდით ტურიზმის შემოსავლებში, მაგრამ მიუხედავად იმისა, უფრო მეტად არის გაზრდილი ეკონომიკური აქტივობა წლის მეორე ნახევარში. ანუ თვითონ რომ შევხედოთ
დინამიკას, ანუ წინასწარად ვიცით რა სექტორები გაიზარდა. ერთი უნდა გამოვყო მშენებლობის დარგი, რომელიც ამ დეკემბერში კი შემცირდა წინასწარი მონაცემით, მაგრამ წინა 6 თვის განმავლობაში ზრდა იყო, რასაც ხელს უწყობდა ინფრასტრუქტურული პროექტები, რაც მთავრობის მხრიდან ფინანსდებოდა და აგრეთვე ჩვენ როცა ვუყურებთ საბანკო სექტორს, რომელზეც ასევე დღეს ვისაუბრებ, მნიშვნელოვნად დაჩქარდა კორპორატიული და საშუალო ბიზნესის დაკრედიტება, ამასაც გავლენა ექნებოდა მშენებლობის. რის საფუძველიც იყო ერთგვარად ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება, მათ შორის ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ნაწილს შეცად შეამცირეს, თქვათ, საჭიროება ბანკების. ეს იყო განსაზღვრელი მთავარი? ამ შემთხვევაში, ანუ შაშანდელ წელს რო შევხედოთ, ანუ ძირითადად შენელდა საცალო დაკრედიტება და გაიზარდა კორპორატიული დაკრედიტება. ამას სხვადასხვა ფაქტორმა შეუწყო ხელი, მათ შორის ან ჩვენ თუ გავიხსენებთ, ანუ ბევრი პროექტი იყო შეჩერებული, თუ გავიხსენებთ ასევე აი მშენებლობის ნებართვების გაცემის ტემპს, ანუ ესეც შეყოვნებული იყო და აი 2019 წელს ჯამრათაც რო შევხედოთ, მშენებლობის ნებართვების გაცემაც დაჩქარდა და ამ ყველაფერმა მოახდინა მშენებლობის ტემპის დაჩქარებაზე გავლენა. თვითონ ახლა ეკონომიკურ ზრდას რო დაუბრუნდეთ და რა დარგები განაპირობებდა ამ ზრდას, ჯერ არა გვაქვს კვარტალურად დეტალური ინფორმაცია დეკემბრის მდგომარეობით, თუმცა როგორც აღვნიშნე, სავარაუდოდ ეს იყო მშენებლობა, ასევე წინასწარ რაც ვიცით, ეს არის სასტუმროები და რესტორნები, ეს არის ვაჭრობის სექტორი, რომელიც მნიშვნელოვნად უწყობდა ხელს ეკონომიკურ ზრდას და მრეწველობა. ანუ ვაჭრობა და მრეწველობა ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დარგებია ჩვენი ეკონომიკის და შესაბამისად აქ როს დაფიქსირდება, ამას მნიშვნელოვანი გავლენა აქვს. ასევე მნიშვნელოვანია შევხედოთ დანახარჯების მხარეს, ანუ მოხმარება, ინვესტიციები, ექსპორტში და იმპორტში რა ხდება და აქაც აი გამოვყოფდი მესამე კვარტალში ყველაზე დიდი წვლილი შეიტანა ეკონომიკურ ზრდაში ჩვენი გათვლებით მოხმარებამ, როდესაც ანუ მოლოდინი იყო, რომ წელს იმის გამო რომ საბანკო სესხების რეგულაციები იყო და საცალო დაკრედიტება შენელდა, ამას მოხმარება უნდა შეენელებინა, თუმცა აქ გასათვალისწინებელია ის ფაქტორი, რომ ფულადი გზავნილები გაიზარდა მნიშვნელოვანი ტემპებით, ასევე ტურიზმაც გააგრძელა ზრდა და ასევე გამოვყოფდი, ანუ როდესაც ხდება მთავრობის მიერ ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება, ესეც რას თქმა უნდა დასაქმებას უწყობს ხელს და მოხმარებას. და აგრეთვე კიდე გამოვყოფდი ხელფასების დას, რომელზეც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია მესამე კვარტალის მდგომარეობის და აქაც ანუ უნდა გავუსვათ ხაზი იმას, რომ ხელფასების დაც მოხმარებაზე ზრდის მიმართულებით მოქმედებს. საშუალო ზრდას უგულისხმობთ. კი, ხელფასების საშუალო ზრდის ტემპს მესამე კვარტალში და სხვა კომპონენტები, როგორც არის ინვესტიციები და წმინდა ექსპორტი, ამანაც დადებითი წვლილი შეიტანა ჩვენი გათვლების ზრდაში, თუმცა უფრო დაბალი, ვიდრე ჩვენი მოლოდინი იყო წლის დასაწყისში. თვითონ ეკონომიკურ ზრდასთან ასევე უნდა აღვნიშნო, მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკური ზრდა ჰქონდა მოსალოდნელზე მაღალი, ასევე მიზნობრივზე ბევრად მაღალი იყო ინფლაცია, ანუ 2019 წელს ჰქონდა მაღალი ზრდა და მაღალი ინფლაცია და მოსალოდნელზე მეტად გაუფასურებული ლარი და ეს და ლარი კვლავ ზედმეტად გაუფასურებული რჩება როგორც ჩვენი გათვლებით, ასევე ეროვნული ბანკის ინფორმაციით, რაც მოცემულია მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის პრეს-რელიზში, ანუ მიუხედავად იმისა, რომ 11 დეკემბრიდან მოყოლებული ლარი გამყარდა, მაინც ეს ნიშნული, ანუ ჩვენი გათვლებითაც არის კვლავ ზედმეტად გაუფასურებული. ანუ მაყურებელს რო შევახსენო ივნისის მოვლენების შემდეგ, მას შემდეგ რაც აიკრძალა პირდაპირი ფრენები და ამან ნეგატიურად იმოქმედა ეროვნული ვალუტის კურსზე, გაუფასურების პიკი, ანუ ოფიციალური მონაცემებით დაფიქსირდა 27 სექტემბერს. თქვენ გახსოვთ, რომ ამ გაუფასურების შესაჩერებლად ეროვნულმა ბანკმა გაამკაცრა პოლიტიკა 4 სექტემბრიდან 11 დეკემბრის განმავლობაში 2%-ული პუნქტით გაზარდა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი, გაყიდა დოლარი, დარეზერვების ნორმები შეამცირა უცხოურ ვალუტაში და 11 ეტაპობრივად გამყარდა და 11 დეკემბრიდან მოყოლებული დღემდე დაახლოებით დასტაბილურდა ლარი 2.9 ნიშნულის ფარგლებში. თუმცა შარშანდელ ამ დროს შევადარებთ დაახლოებით 10%-იანი გაუფასურება აქვს გონი თუ 11%-იანი. დაახლოებით ალბათ კი მაგ ნიშნულშია, თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ ანუ იმ ნიშნულთან შედარებით რაც იყო ზაფხულში და შემდეგ შემოდგომაზე გამყარებული არის ლარი იმასთან მიმართებაში. ახლა თვითონ რო შევხედოთ საბანკო სექტორს, რომელიც ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია
ეკონომიკური ზრდის სტიმულირების. დეკემბერში საკმაოდ მაღალი ზრდის ტემპი იყო, სესხების დაახლოებით 16.2% იყო გაცვლითი კურსის ეფექტის გარეშე, ნომინალში პორტფელი გაიზარდა 20%-ით, ანუ აქ უნდა აღვნიშნოთ, ანუ წინა თვეებთან შედარებით, როდესაც ანუ გაცვლითი კურსის ეფექტის გარეშე სესხების პორტფელი 14-15%-ით იზრდებოდა, დეკემბერში კიდევ უფრო მეტად არის დაჩქარებული და ეს ძირითადად კორპორატიული და მცირე და საშუალო ბიზნეს სესხების დისხარჯზე მოხდა და ზოგადად ასეთი სესხების ზრდა უფრო პოზიტიურად აღიქვება ეკონომისტების მიერ, იმიტომ რომ ეს უფრო მეტ დასაქმებულს ეხება და დასაქმებულსაც და მომავალში რა ეკონომიკური ზრდა გვექნება, ამასზე აი დღეს რას გავაკეთებთ, რა ინვესტიციას ჩავდებთ, ან მომავალს რასაც ასტიმულირებს. ჩვენ როცა ლარის კურსებს ვსაუბრობთ, ჯერ კიდევ გასული წლის ბოლოს გალტაკარტის ეკონომისტებთან აღინიშნა, რომ მათ შორის ლარის გაუფასურება იყო კადულად აღქმადი მიზეზებს შორის სწორედ ბანკში ლარიზაციის ნაწილში, როდესაც ადამიანები დაგროვებას მაინც ვალუტაში ამჯობინებდნენ და სესხების ნაწილში პრინციპში ლარში იღებდნენ, ეს რეგულაციებიც გააგრძელდა. აი ამ კოეფიციენტებმა, რაც დღეს ბოლო მონაცემებით გვაქვს, ეს ტენდენცია რა სურათამდე მიიყვანა? კი, ზუსტად ესე არის, რომ როდესაც ეროვნული ვალუტის მიმართობა არ არის, ხალხი ფულს ინახავს დოლარში და ამას დამატებითი წნეხი აქვს ეროვნულ ვალუტაზე და მაისიდან მოყოლებული, აი დეკემბერშიც გაგრძელდა ეს დეპოზიტების დოლარიზაცია, ტრენდი არის მზარდი, მაგრამ თუმცა ახლა ბოლო თვეებში რო შევხედოთ, შემცირებულია თვესთან კი, არა, უბრალოდ ტემპი არის შემცირებული, თორემ მაინც ოდნავ არის გაზრდილი დეპოზიტების დოლარიზაცია, მაშინ როდესაც ახლა შარშანდელი წელი რო ავიღოთ, ანუ 2018 წლის დეკემბრიდან მოყოლებული დეპოზიტების დოლარიზაციას ქონდა შემცირების ტენდენცია, უფრო მეტი ნდობა იყო ეროვნული ვალუტის მიმართ და აი მაისიდან მოყოლებული ეს ჯერ ამ ნდობის აღდგენას ბოლომდე ვერ ვხედავთ, რაც არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომ კურსი, ანუ იმ ტემპით, რასაც ჩვენ მოველოდით, არ მყარდება. ეხლა საინტერესოა სესხების დოლარიზაციის მხარე, განსაკუთრებით დეკემბერში, მაშინ როდესაც ლარში გაიზარდა საპროცენტო განაკვეთები და უცხოურ ვალუტაში შემცირებულია, დეკემბერში სესხების დოლარიზაცია შემცირდა, ანუ უფრო მეტად სესხები გაიზარდა ლარში, რაც პირიქით იყო მოლოდინი, იმიტომ რომ ლარში პროცენტები რომ გაიზარდა, შესაბამისად ნაკლებს დასვა ველოდებოდით და შესაბამისად აქაც სესხების დოლარიზაცია არის შემცირებული. ანუ ეს ოდნავ ეს ტენდენცია ის რაც იყო რომ აი ლარის კურსი არ მოქმედებს დადებითად, ეს ტენდენცია დეკემბერში შენარჩუნდა. უნდა ველოდოთ თუ არა ლარის სესხებზე პროცენტის შემცირებას, რაც თავისთავად მონეტარული პოლიტიკის განაკვეთზე არის დამოკიდებული და მივედით იმ გასული კვირის გადაწყვეტილებამდე, რომელიც ეროვნულმა ბანკმა გვამცნო, რომ არ შეცვალეს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი და იყო გზავნილები მომავალში, რას ფიქრობენ? როგორ წაიკითხა გალტაკარტმა ეს გზავნილები, რას ელოდებით თქვენ, რას უნდა ველოდოთ ეროვნული ბანკისაგან უახლოეს პერიოდში, რომელსაც თქვა, რომ სამიზნე მაჩვენებელს უნდა დაუახლოვდეს ინფლაცია და ამის შემდეგ გადაიხედება დღეს არსებული 9%-იანი განაკვეთი. ანუ უნდა აღვნიშნო, რომ ეს მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომის გადაწყვეტილება საკმაოდ მკაფიო გზავნილებს შეიცავს. ერთი ის, რომ ეროვნული ბანკი ინარჩუნებს გამკაცრებულ პოლიტიკას და რიტორიკაც აქვს საკმაოდ გამკაცრებული. ანუ იძახის, რომ სანამ არ დაინახავს, რომ ინფლაცია დაუბრუნდება მიზნობრივ მაჩვენებელს და ინფლაციური მოლოდინები ანუ 3%-იანი ინფლაციაზე არ დასტაბილურდება, მანამდე არ მოახდენს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირებას. აგრეთვე სხვა რისკებიც არის ამ პრეს-რელიზში ხაზგასმული, ანუ კერძოდ ეროვნული აღნიშნავს, რომ ბოლო პერიოდში მოსალოდნელზე მაღალი ეკონომიკური ზრდა არის და მოსალოდნელზე მაღალი დაკრედიტების ტემპი და ამანაც თუ საფრთხე შეუქმნა ფასების სტაბილურობას და მოახდინა ზეწოლა ფასებზე, უფრო ხანგრძლივად შეინარჩუნებს გამკაცრებულ მონეტარულ პოლიტიკას, ვიდრე თქვათ შეიძლება დღეს ამას პროგნოზირებდეს. ეხლა ჩვენ რასაც უყურებთ, სწორად აღნიშნავს ეროვნული ბანკი, რომ ლარი ზედმეტად გაუფასურებული რჩება და ამას აქვს გავლენა ფასების დინამიკაზე და ამ გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკის გავლენით მოლოდინია, რომ ლარი გამყარდება და შესაბამისად ინფლაციას დაუბრუნდება მიზნობრივ მაჩვენებელს. ეროვნული ბანკის პროგნოზის წლის დასაწყისიდან დაიწყებს შემცირებას ინფლაცია, ანუ ჩვენი პროგნოზებიცაც ვფიქრობთ, რომ ინფლაცია დაიწყებს შემცირებას.
თუმცა მარტში არ უნდა ველოდოთ ისეთ ნიშნულამდე მისვლას, რომ განაკვეთი გადაიხედოს. არ უნდა ველოდოთ, ანუ აი ამ თვითონ ამ რიტორიკიდან გამომდინარე, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ანუ ყველანაირ რისკ ფაქტორს გაითვალისწინებს და აი ამ გადმოსახედიდან, ანუ დღევანდელი პროგნოზით ჩვენ ვფიქრობთ, რომ სექტემბერში შეიძლება იყოს ის პერიოდი, როდესაც შეიძლება განიხილონ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირება, თუმცა შეიძლება ამ გადმოსახედიდან ადრეც იყოს და უნდა დაველოდოთ თქვათ მონაცემებს რა მოხდება და როგორი იქნება ინფლაციური მოლოდინები. მონაცემებს კი ყველაზე უკეთ გალდატაგარში კითხულობენ, სადაც საინტერესო პროგნოზებს აკეთებენ ყოველთვის. მადლობა მიმოხილვისათვის. ჩვეულეთ საინტერესო იყო ბოჯარიშვილი გალდატაგარის კვლევების დეპარტამენტის უფროსი სტუმრობდა საქმიანი დილის ეთერში. ჩვენ კი შემდეგი ბლოკის სტუმრებისათვის ვიმზადებით. უნივერსიტეტი, რომელიც 2018 წელს ამერიკის საუკეთესო უნივერსიტეტების რეიტინგში საზღვარგარეთ განხორციელებული პროგრამებით შტატების მეოთხე სასწავლებელი გახდა და სადაც ამერიკის შეერთებული შტატების 1500 სასწავლებელი და მხოლოდ 44 მოხდა საქართველოში შემოდის. ვებსტერის უნივერსიტეტის განათლების საქართველოსთან ცდომის შესაძლებლობებზე რამდენიმე წუთში მოგვიყვებიან ჩვენი სტუმრები. ლევან თაღიაშვილი უმასპინძლებს საქმიანი დილის სტუდიაში, მიხეილ ბატიაშვილს ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარეს და ჯულიან შუსტერს ვებსტერ უნივერსიტეტის პრეზიდენტს. დაგვალოდოთ, დაგებრუნდებით ძალიან მალე. ვებსტერის უნივერსიტეტი რეგიონში პირველ კამპუსს საქართველოში სილიკონველი თბილისის ტერიტორიაზე ხსნის. ეს კი იმას ნიშნავს, რომ შეერთებული შტატების სტანდარტების შესაბამისი განათლების მიღება ვებსტერის საქართველოს კამპუსში ხდება შესაძლებელი და ამერიკული დიპლომის, საბაკალავრო, სამაგისტრო და სატრენინგო პროგრამების მიხედვით მსურველებს ადგილობრივ ბაზაზე შეეძლებათ. ეს პრეზენტაცია გუშინ შედგა. საქართველოში რეგიონში პირველი ვებსტერის უნივერსიტეტის კამპუსი გაიხსნება, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოში ესეთი მაღალი ხარისხის უნივერსიტეტი, ამერიკული უნივერსიტეტი იქნება წარმოდგენილი და ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროგრამები, რომელსაც მომავალ წლიდან განახორციელებს, როგორც საბაკალავრო მიმართულებით, ისევე მაგისტრატურის მიმართულებით და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ სტუდენტებს აღარ მოუწევთ უცხოეთში წასვლა, არამედ საქართველოში მიიღებენ ამერიკულ ყველაზე მაღალი განათლებას. ამერიკის საელჩო ძალიან მოხარულია, რომ ეს ორი უნივერსიტეტი მემორანდუმს აფორმებს. ეს პროგრამა ქართულ სტუდენტებს საშუალებას მისცემს მიიღონ უმაღლესი ხარისხის განათლება ისეთ სფეროებში, როგორიცაა საერთაშორისო ურთიერთობები თუ ბიზნესი. ძალიან გვიხარია, რომ ამერიკასა და საქართველოს თანამშრომლობა ახალ ეტაპზე გადადის. ვებსტერის უნივერსიტეტში ჩავაბარე 2012 წელს ბიზნესის ადმინისტრაცია და ეკონომიკის ფაკულტეტზე. ძალიან საინტერესო 4 წელი გავიარე ავსტრიაში. მივიღე უმაღლესი განათლებას და პროფესიული ცოდნა. მასთან ერთად ასევე შევიძინე ისეთი უნარჩვევები, რომლებიც დღემდე მეხმარება სამსახურში ახალ-ახალი პრობლემებისა და გამოწვევების დაძლევაში. კიდევ უფრო მეც რა გეგმები აქვს ამერიკის წამყვან უნივერსიტეტს საქართველოში, ამაზე ლევან თაღიაშვილი სტუმრებთან ერთად ისაუბრებს. ლევან, მოგესალმები და მოგესალმები შენ სტუმრებს. მშვიდობის. ვებსტერის კამპუსები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის ჰოლანდიაში, ავსტრიაში, შვეიცარიაში, საბერძნეთში მდებარეობს. მალე კი ის ფუნქციონირებას უკვე საქართველოშიც დაიწყებს. როგორც ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი აცხადებს, ეს პროექტი ახალგაზრდებს შესაძლებლობას მისცემს 2021 წლიდან ამერიკული განათლება და დიპლომი საქართველოში ქვეყნის დატოვების გარეშე მიიღონ. რა პროგრამის განხორციელება იგეგმება და რაც თავარია ჩამოვლენ თუ არა საქართველოში ვებსტერის უნივერსიტეტის პროფესორები, ამას ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე მიხეილ ბატიაშვილი და ვებსტერის უნივერსიტეტის პრეზიდენტი ჯულიან შუსტერი გვეტყვიან. დილომშვიდობის, მადლობა იმისათვის, რომ გვეწვიეთ. ბატონო მიხეილ, თქვენთან გადმოვალ პირველი კითხვით, ეს არის არა მხოლოდ BTU-სთვის, არამედ მთელი რეგიონისთვის ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი მოვლენა. აი ამაზე რომ ვისაუბროთ, ზოგადად საგანმანათლებლო სივრცეს რა ასე ვთქვათ მხარებს შემატებს ეს ყველაფერი. მოგესალმებით, დილა მშვიდობისა. ამ სტუდიაში ხშირად ვისაუბრია სილიკონველის პროექტის შესახებ, მის შექმნის პირველი დღიდან, რომელიც დაახლოებით 3 წლის წინ დავიწყეთ. და მაშინაც საუბრობდით იმაზე, რომ ეს უნდა ყოფილიყო როგორც განათლების კუთხით, ტექნოლოგიების განვითარების კუთხით, რეგიონში მოწინავე ადგილი. და უკვე მოხარული ვართ, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ სივრცეში ფუნქციონირებს ძალიან წარმატებით სკოლა,
ბიზნეს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი, სადაც უკვე 3000-ზე მეტი სტუდენტი სწავლობს, აღარ მოყვები ტექნოლოგიურ ლაბორატორიების შესახებ, იგივე ამერიკულ ხარისთან, რომელიც ძალიან ინტენსიურად მუშაობთ. ეხლა გვაქვს ახალი, მართლაც უმნიშვნელოვანესი პრეცედენტი, რომ ამერიკული უნივერსიტეტი მით უმეტეს ძალიან მაღალ რეიტინგული და მსოფლიოში ცნობილი მომავალ წელს გაიხსნება სილიკონველის ტერიტორიაზე და ეს იქნება ჩვენი სილიკონის პროექტისთვის ერთ-ერთი არა მარტო ამ პროექტისთვის ფიქრობთ და არა მარტო საქართველოსთვის. მართლაც უნიკალური შესაძლებლობა, რომ ადგილზე მიიღონ ამერიკული განათლება, რომელშიც ჩართულები იქნებიან ამერიკული პროფესორები, ლექტორები, ფაქტობრივად ამ სფეროში მოღვაწე მსოფლიოში ცნობილი ადამიანები და ეს ცნობილ უნივერსიტეტთან ერთად უკვე ადგილზე მიიღებენ განათლებას და რაც თავარია, ამ განათლებასთან ერთად მნიშვნელოვანი ამერიკული დიპლომი, ვებსტერის უნივერსიტეტის დიპლომი, რომელიც გაიცემა და ვფიქრობთ ეს არის უკვე ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რა რესურსების ხარჯვასთან არის დაკავშირებული იგივე ბავშვების გაგზავნა უცხოეთში, რა რისკებთან, უცხოურების ხარჯები ცალკე და ეს ყველაფერი უკვე შესაძლებელი იქნება საქართველოში, ზუსტად იგივე ხარისხით, როგორც ვებსტერი ახორციელებს ამერიკაში, შვეიცარიაში, ჰოლანდიაში, ავსტრიაში, ეს ყველაფერი იქნება შესაძლებელი ადგილზე და მართლაც უნიკალური შესაძლებლობა იქნება, რომ ამერიკულ განათლებას უკვე დავებრძოლ საქართველოში. ბატონო ჯულიან, საინტერესოა თქვენი მოსაზრება, რატომ აირჩიეთ ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი? რა იყო ის მთავარი ღირებულებები, რამაც გაგაერთიანათ და ასე ვთქვათ, ბიძგი მიცა აი ამ თანამშრომლობას, რომელიც დაიწყეთ? So what was the common background what you have with BTU? რა გაქვს საერთო რატომ აირჩიეთ ბიზნეს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი პარტნიორობისთვის? როდესაც ვებსტერის უნივერსიტეტი იღებს გადაწყვეტილებას start offering the programs abroad, there are several dimensions with რამდენიმე მიმართულება პირველი გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის საჭიროება თუ არა ვებსტერის ტიპის განვითარებისა რეგიონში, სადაც თანამშრომლობთ ჩვენთვის სოფლიოს ამ რეგიონში ჩამოსვლა ჩვენ არ ვიყავით აქ წარმოდგენილი ეს გახლავთ friendly inclination to the western style and American style education. ქვეყანა რომელსაც ამერიკული განათლების სადმი აქვს მიდრეკილება და ჩვენ წვიმალე გამოცდილება ყო კურსდამთავრებულებთან რომლებიც სწავლობდნენ ვენაში, საქართველოსთან ვენაში ჩასულები სხვადასხვა რეგიონებში უმრავლესობა მუშაობდა ბიზნეს და ტექნოლოგიის უნივერსიტეტთან. და ჩვენთვის ბუნებრივი იყო პარტნიორობა ბიზნეს და ტექნოლოგიის უნივერსიტეტებში, რათა საჭიროებები გაგვესაზღვრა საქართველოში და მთელი რეგიონის, არა მხოლოდ საჭიროებებისთვის მიგვეხედა, არამედ როგორც ამერიკაში ვამბობთ, გაგვეწყო განათლება მომავლის სამუშაოსთვის და ჩვენ გვწევს სტრატეგიული პარტნიორობა საქართველოს რესპუბლიკას შორის, ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. ბიზნეს და ტექნოლოგიის უნივერსიტეტსა და ვებსტერის უნივერსიტეტის შორის წინვალე შანსს აძლევს ქვეყნის ახალგაზრდობას, რათა მიიღოს ყველაზე საუკეთესო განათლება ზუსტად აქ თბილისში. რა შეგიძლია თქვა ქართულ სტუდენტებზე? პოტენციალზე გაგაჩნია თუ არა კომუნიკაცია მათთან? ჩემთვის სხვა სტუდენტი ერთი და იგივეა, მაგრამ ქართველები განსაკუთრებულები. აი ამიტომაც ვიმყოფები აქ და ძალზე მოხარული ვარ, რომ გუშინ საღამოს მოვისმინეთ პრეზენტაცია ბიზნეს და ტექნოლოგიის უნივერსიტეტში, სადაც ჩემი მეგობარი ბატონი მიხეილი და მესაკუთრეები აღნიშნული უნივერსიტეტისა და ჩვენი დიპლომატიური მისიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ, წინვალე საღამოს შედგა, მაგრამ განსაკუთრებული რატომ იყო? იმიტომ რომ ჩვენი სტუდენტები ესწრებოდნენ, ვინც მობრძანდნენ და ნამდვილად ენაწყლიანად ისაუბრეს იმ სარგებელზე, რომელსაც იღებენ ვებსტერის უნივერსიტეტში. 2021 წლიდან მოხდება თუ არსებია ამ პროგრამის ამოქმედება, კონკრეტული მიმართულებები თუ შეგვიძლია დავასახელოთ, სადაც სტუდენტები მიიღებენ განათლებას. რა თქმა უნდა, 2021 წლიდან დაიწყება უკვე მიღება სტუდენტების და დაიწყება რამდენიმე პროგრამით, რომელიც მოიცავს ყველა მიმართულებას, ეს არის ბაკალავრიატი, მაგისტრატურა, განხორციელდება ისეთი პროგრამები, როგორც არის ბიზნეს ადმინისტრირება, ძალიან მნიშვნელოვანია ასევე საერთაშორისო ურთიერთობები, მით უმეტეს ამერიკულ დიპლომატიას და საერთაშორისო ურთიერთობებს უდიდესი როლი გააჩნია მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ამ გამოცდილებას მიიღებენ ჩვენი სტუდენტები.
და იქნება მედია კომუნიკაციებიც, რომელიც ვფიქრობთ, რომ ძალიან აქტუალური თემაა. დავიწყებთ 3 პროგრამით, რომელიც იქნება ორივე საფეხურზე ბაკალავრიატს და მაგისტრატურაში და ეტაპობრივად თავისთავად ყოველწლიურად დაემატება. ეს ექნება შესაძლებლობა ამ 3 საფეხურზე ჯამში განათლების ვფიქრობთ, რომ პირველ ეტაპზე რამდენიმე ასეულს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა თავისთავად ექნება თავისი მოთხოვნები მიღებას. ეროვნული გამოცდებით იქნება მიღება, მაგრამ თავისთავად იქ ინგლისური ან უცხო ენის ცოდნა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ამისთვის. პირველ ეტაპზე ვფიქრობთ, რომ მხოლოდ რამდენიმე ასეული სტუდენტი მიიღოთ, იმიტომ რა თქმა უნდა, აქ აქცენტი კეთდება ხარისხზე, მაგრამ გვინდა რა თქმა უნდა დავეხმაროთ ყველა ნიჭიერ სტუდენტს, რომ შესაძლებლობა მიეცეს თავისთავად. ვფიქრობთ, რომ შიდა რა თქმა უნდა, ეს ყველანაირად გათვალისწინებული იქნება, ასევე ვფიქრობთ, რომ იქნება შიდა სასტიპენდიო პროგრამაც, ანუ ვებსტერს გააჩნია ესეთი პრაქტიკა მთელი მსოფლიოს მასშტაბით და საქართველოში თავისთავად ეს იქნება, რომ ყველაზე ნიჭიერ სტუდენტებს აუცილებლად დაეხმარება და კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ თქვენ მოგეხსენებათ, ვებსტერი არის წარმოდგენილი მთელ მსოფლიოში, გარდა ამერიკის შეერთებული შტატების და ასევე ვფიქრობთ, რომ სემესტრების მიხედვით შესაძლებლობა მივცეთ, რომ ჩვენ სტუდენტებს, ვინც საქართველოში ისწავლიან, თავისთავად ვისაც სურვილი ექნება, რომ ვებსტერის, იგივე ჰოლანდიის, შვეიცარიის, ამერიკის კამპუსებში სემესტრები გაატარონ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისინი გაიზარდონ როგორც მომავალი გლობალური მოქალაქეები, წარმატებული ადამიანები და რა თქმა უნდა, არა მარტო საქართველოს მასშტაბით, არამედ საერთაშორისო მასშტაბით. ამიტომ ვებსტერს უკვე ყავს გამოშვებული ძალიან ბევრი წარმატებული უკვე ქართველი სტუდენტი, იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპის ფარგლებში და ეხა ეს ყველაფერი უნდა მივცეთ შესაძლებლობა, რომ ხელმისაწვდომი იყოს და რაც შეიძლება მეტ ქართველს და არა მარტო ქართულს რეგიონშიც მივცეთ შესაძლებლობა, რომ რაც შეიძლება მაღალი ხარისხის ამერიკული განათლება მიიღოს. ჩვენ ექნება შესაძლებლობა, რომ ეტაპობრივად გავაახლოთ სიახლეები ამასთან დაკავშირებით, თუმცა ცალსახად დადებითი და ძალიან კარგი ამბავი არის ვებსტერის უნივერსიტეტის საქართველოში ხელმისაწვდომობა, რომელიც სულ მინიმუმ საცხოვრებელ და ტრანსპორტირების ხარჯების დაზოგვას გულისხმობს და მით უმეტეს ასეთი გაცვლითი პროგრამების ფონზე. ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო ამბის გაზიარებისთვის და მით უმეტეს ასეთი შესაძლებლობისათვის, რომელიც ვებსტერის უნივერსიტეტის სილიკონ ველის საქართველოს პლატფორმაზე გამოჩენით გახდა შესაძლებელი. მიხეილ ბატიაშვილს ბიზნეს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარის და ჯულიან შუსტერს ვებსტერ უნივერსიტეტის პრეზიდენტს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. ახლა კი ახალი ამბების დრო დგება TV პირველის საინფორმაციო ჯგუფი შემოგიერთდებათ. სამთვიანი მაღალი ინფლაციის შემდეგ 2020 წლის იანვარში ინფლაციის წლიური დონე შედარებით შენელდა. საქსტატის მონაცემებით იანვარში წლიური ინფლაცია 6.4%-ით განიზაზღვრა, თვესთან შედარებით კი 0.7%. საპენსიო სააგენტოს დირექტორობა 120 ადამიანს სურს, სწორედ ამ რაოდენობის განაცხადები შევიდა ვაკანტურ თანამდებობაზე გამოცხადებულ კონკურსში 10 იანვრიდან 31 იანვრის ჩათვლით. საპენსიო სააგენტოს დირექტორს სამეთვალყურო საბჭოში არჩევს, რომელშიც ფინანს და ეკონომიკის ჯანდაცვის მინისტრები და სააგენტოს სამეთვალყურო საბჭოს ხელმძღვანელი ოლივიერ რუსო შედიან. კურორტ-აბასთუმანში ობსერვატორიის მშენებლობაზე 4.5 მილიონი ლარი დაიხარჯა. ამის შესახებ BMG-ის მუნიციპალური განვითარების ფონდში განუცხადეს, ობსერვატორია დამატებით ფუნქციას შეიძენს. მასში განთავსდა ვიზიტორთა საინფორმაციო ცენტრი, კაფე, მოეწყო საგამოფენო და სამუშაო სივრცე და აღდგა არსებული ბიბლიოთეკა. საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში ნავთობის, ნავთობპროდუქტებისა და გაზის ახალი კომიტეტი შეიქმნა, რომელსაც შავლე გმიშველაძე უხელმძღვანელებს. კომიტეტი ნავთობპროდუქტების სფეროში არსებულ გამოწვევებთან დაკავშირებით იმუშავებს. შავლე გმიშველაძეს აღნიშნულ სექტორში აქვს 15 წლიანი სამუშაო გამოცდილება მენეჯერული დონის მართვის. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია თელავის წყლის სისტემის სამშენებლო სამუშაოებს იწყებს. პროექტის განხორციელებაზე 3 მილიონზე მეტი დაიხარჯება. სოკარი ერთგულ მომხმარებელს ფორმულა 1-ის და ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატის მეოთხედ ფინალის ბილეთებით აჯილდოებს. კონკურსი 1 თებერვლიდან დაიწყო. მასში მონაწილეობა შეუძლია ყველა საცალო მომხმარებელს, ვინც ფლობს განახლებულ სტანდარტულ ენერჯი ბარათს და ავტომობილისთვის სოკარის ნანო პრემიუმს ან ნანო ევრო დიზელის ტიპის საწვავს მოიხმარს. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა ქვეყანას შესვლაზე შეზღუდვებს კიდევ 6 ქვეყანას უწესებს, კერძოდ ნიგერიის, ერიტრეის, სუდანის, ტანზანიის, ყირგიზეთის და მიანმარის მოსახლეობას გარკვეული შეზღუდვები ექნება. ზოგიერთი კატეგორიის ვიზების მიღებასთან დაკავშირებით აღნიშნული ინიციატივა დონალდ ტრამპს ეკუთვნის და ძალაში 2020 წლის 22 თებერვლიდან შევა. ამის შესახებ BBC წერს.
დილამშვიდობის ამერიკა, ავსტრია, გერმანია, ლატვია, რუსეთი ეს იმ ქვეყნების ჩამონათვალია, სადაც ბრენდი ოჯახური 76 სახეობის ანელებლები, 4 სახეობის მწნილი და საწევრებია წარმოდგენილი. თუმცა კომპანიას უფრო ფართო მასშტაბიანი გეგმები აქვს უახლოეს მომავალში ასორტიმენტს გაზრდის და მომხმარებელს კეტჩუპს შესთავაზებს. კომპანიამ თვითონ სავაჭრო ნიშნით ოჯახური ფუნქციონირება დაიწყო, ანუ ბაზარზე გამოჩნდა 2011 წლიდან. საწყის ეტაპზე გამოჩნდა მწნილებით და შემდეგ უკვე შეივსო ასორტიმენტი როგორც მწნილების, ასევე დაემატა სხვადასხვა სახის სუნელები. საწყისი კაპიტალი იყო 1000 ლარი, შემდეგ უკვე ეტაპობრივად რა თქმა უნდა გაიზარდა. ამ ეტაპზე კომპანია ოჯახური აწარმოებს როგორც სუნელებს, ასევე აწარმოებს მწნილებს და საწებელს. სუნელის დაახლოებით 76 სახეობა გვაქვს, მწნილი გვაქვს 4 სახეობის და გვაქვს საწებელი როგორც ყაიმალი, ასევე მდოგვი და სხვადასხვა სახის საწებლები. სუნელი დღის განმავლობაში იწარმოება დაახლოებით 12-13 ჩვენი პროდუქცია დამზადებულია ოჯახური ტრადიციებით და ბაზარს წარმოდგენილია საკმაოდ კომპაქტურ და თანამედროვე შეფუთვაში. დაფასებულია პატარა შეფუთვებში, ანუ ეს არის 40-50 გრამიანი შეფუთვა, ასევე პროდუქციის რეალიზება ხდება კილოგრამებითაც, ანუ შეფუთვები გვაქვს 1 კილოიან შეფუთვებში. ლარიდან იწყება პროდუქციის ღირებულება და ადის 2 ლარამდე გააჩნია პროდუქტს. კომპანიის პრიორიტეტია, რომ დაასაქმოს ადამიანები და ამ ეტაპზე დასაქმებულია 50 ადამიანი. კომპანიაში მუშაობენ კვალიფიციური კადრები და ჩვენც ხელს ვუწყობთ მათ განვითარებას და ეტაპობრივად ხდება მათი გადამზადება და ახალ სტანდარტების გაცნობა. ჩვენი პროდუქციის ღირებულება არის გათვლილი თითქმის ყველა სეგმენტზე. რა თქმა უნდა, ძირითადი მომხმარებლები არიან ქალები, გემრიელის სადილების მომზადება უყვართ. მომავალში კომპანია ფიქრობს ასორტიმენტის გაზრდას, ასევე ფიქრობს ახალი პროდუქციის დამატებას. უახლოეს მომავალში იგეგმება კეტჩუპების დამატება ჩვენს ასორტიმენტში. პროდუქცია ექსპორტზე გადის როგორც რუსეთში, ასევე ავსტრიაში, გერმანიაში, ამერიკაში, ლატვიაში და საომავლოდ იგეგმება გაფართოვებაც, ექსპორტის არეალის გაფართოვებაც. წარმატებები ოჯახურს და მადლობა სალომე ჭიეპაშვილს სიუჟეტისთვის. პარლამენტში საგაზაფხულო სესიის დაწყების დღეა. თებერვლის 1 სამშაბათს საკანონმდებლო ორგანო იწყებს მუშაობას. დღეს როგორც იცით, უნდა გამართულიყო იქ საპროტესტო აქცია, თუმცა ის ცნობილი ძალიან ცუდი ტრაგედიის და საშინელი ტრაგედიის გამო გადაიდო. რამდენიმე წუთის წინ ჩვენ მოვისმინეთ მათ შორის გიგი უგულავას მიმართვაც, რომ პარლამენტმა დღეს მოსმენა და სესია გადადოს და მის ხვალ განაახლოს მუშაობა. ამ ფონზე კი პარლამენტი ერთ-ერთ ასე ვთქვათ ფუნქციას, საკუთარ ფუნქციას და მიზნებს გამჭირვალობას ვერ ასრულებს. ეს არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ იმ ფუნქციათა განი, რომელიც პარლამენტს დაკისრებული აქვს. მათ შორის როგორც საკანონმდებლო, ასევე ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებით აღებული ვალდებულებების ნაწილში, რა პრინციპებს ემყარება პარლამენტის გამჭირვალობის ფუნქცია, კაც იმაკურიძეა ჩვენთან ერთად დილიდან, რომელიც ამ თემებზე ისაუბრებს, ეკატერინოვიჩის მოგესალმები, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი. პირველ რიგში დღეს არის საგაზაფხულო სესიის პირველი დღე წესით ჩვენ გიგი უგულავას მოწოდება მოვისმინეთ, რომელმაც თქვა, რომ მოუწოდა პარლამენტს და სთხოვა, რომ დღეს გადაიდოს. შესაძლებელია თუ არა ეს ანუ რეგლამენტით, რომ სესია დღეს არ ჩატარდეს და თქვა ჩატარდეს, ხვალ გაიმართოს. რა თქმა უნდა, რეგლამენტის მიხედვით შეიძლება რომ პარლამენტმა გარკვეულ შემთხვევებში არ ჩაატაროს სესია და ჩვენ გვინახავს ესეთი მაგალითებიც, რა თქმა უნდა, ეს არის პარლამენტის მუშაობის განრიგი, თუმცა მთავარია აქ ის, რომ ამ სამწუხარო შემთხვევებიდან გამომდინარე, პირველ რიგში ვიდრე ჩვენ თემაზე საუბარს გავაგრძელებდეთ, აუცილებლად უნდა ითქვას ის, რომ პარლამენტმა ალბათ უფრო ქმედითი ზომები უნდა
მიიღოს და კონკრეტული ნაბიჯები გადადგას. ჩვენ ხშირად გვისაუბრია პარლამენტის ძალიან მნიშვნელოვან როლზე და მაღალ ფუნქციებზე ქვეყანაში მიმდინარე ახმაურებულ და მათ შორის მნიშვნელოვან პროცესებთან დაკავშირებით. ჩვენ მოვისმინეთ გუშინ იმერეთში ბაღდადში მომხდარ ტრაგიკულ შემთხვევასთან დაკავშირებით და ასევე გავრცელდა ინფორმაცია, რომ კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა რამდენად სამართლიანად გაიცემა ადამიანებზე სოციალური დახმარებები. ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით პარლამენტს აქვს ფუნქცია და როლი, განსაკუთრებით, როდესაც არ ხდება კონკრეტული რეგულაციების სამართლიანად აღსრულება და ვისურვებდი, რომ პარლამენტი მართლაც ძალიან აქტიურად და ქმედითად იყოს ჩართული ამ პროცესების შესწავლასა და გამოკვლევაში. როგორც წესი, როდესაც დგება რაღაცა ასეთი საშინელი შედეგი, ან რაღაც საშინელ შედეგს აუწევთ ხოლმე, შემდეგ მიდის უკვე ძალიან აქტიურდება ამ თემაზე საუბარი, თუმცა იქამდე სოციალური დახმარებების ნაწილში ეს თემა არ არის დახურული, ეს თემა არის რაღაცა ყოველდღიური, ყოველწლიური, ასე ვთქვათ და ეს არის პრობლემა თვითმმართველობების ნაწილში, იქ მიდგომების საკითხებია და შეიძლება რომ კანონის მიერად არ იყოს კარგად გაწერილი და იყოს ორაზროვანიც, ვთქვათ, კანონში, როდესაც აფასებენ სოციალურ დაუცველ ოჯახებს და მათ უხსნიანან უნიშნავენ დახმარებას. მნიშვნელოვანია ალბათ პარლამენტის ჩართულობა, რაც შენახსენე, რაც შეეხება და შეუძლია ერთი პარლამენტს რომ დღეს თქვა კი, ჩვენ გვესმის ძალიან შემაშფოთებელი მაგალითები ხშირად და ადამიანებს მაყურებელ საზოგადოებას უჩნდება კითხვები, როგორ შეიძლება ესეთ სიტუაციაში შეეწყვიტათ ადამიანებისთვის ოჯახისთვის სოციალური დახმარება ან არ დაენიშნათ და როცა მით უმეტეს წლების განმავლობაში ისმის ეს კრიტიკა და პარლამენტი ამაზე არ რეაგირებს, ეს აბსოლუტურად არაეფექტური არის პარლამენტის მხრიდან და ჩვენი მიზანიც, ჩვენი ორგანიზაციის მუშაობის და დარწმუნებული ვარ ბევრი ადამიანის ძალისხმევის მიზანი, როდესაც ვაკვირდებით პარლამენტის საქმიანობას და საუბრობთ მათ ხარვეზებზე, სწორედ ეს არის, რომ ისინი რეალურად გახდნენ ქმედითები და დაინტერესდნენ იმ საკითხებით, რაც მათ კომპეტენციაში შედის და რაც მათ ძალუძთ პრინციპში მხოლოდ რომ ყველაზე ეფექტურად გააკეთონ. ჩვენს თემას რომ დავუბრუნდეთ, ცნობილი ბოლო მოვლენების ფონზე, ბოლო კარგი ხანი გავიდა უკვე, რაც ეს პოლიტიკური და საპარლამენტო ციებ-ცხელება მიდის, პარლამენტის საქმიანობა რაღაც ნაწილებს შეიზღუდა, აქ არის საშვების საკითხი, რომლის დაშვებაც უკვე მე მგონი არ ხდება, ხო? არ ხდება. და ეს ღიაობის პრინციპს რამდენად ზიანს აყენებს და როგორია სამუშაო პროცესი ამ დროის განმავლობაში და რა მოლოდინებია საგაზაფხულო სესიისთვის? დღეს ჩვენ გვაქვს მოცემულობა, როდესაც პარლამენტის კარები არის დაკეტილი მოქალაქეებისთვის და მათ შორის არასაპარლამენტო ოპოზიცია, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, ორგანიზაციები, რომლებიც რეგულარულად და აქტიურად მუშაობენ პარლამენტის საკითხებზე. ეს დაკეტილი მდგომარეობა პარლამენტის დაიწყო ჯერ კიდევ ნოემბერში და მაშინ დაუკავშირეს ჩვენ გამოვიკვლიეთ ეს საკითხი მაშინაც და დაუკავშირეს ეს ამბავი, მათ ვთქვათ, მიმდინარე აქციებს და თითქოს რაღაც საფრთხე მომდინარეობდა აქედან და ძალიან ზოგადი პასუხი მივიღეთ, რომელიც არ არის, რა თქმა უნდა, დამაკმაყოფილებელი იმისთვის, რომ აი ასე სრულად დაიკეტოს პარლამენტში ადამიანების, პარლამენტის კომიტეტების ხდომებზე და სხვა შეხვედრებზე კონკრეტული ადამიანების და ორგანიზაციების წვდომა. ეს მდგომარეობა, ეს მოცემულობა არის პრობლემა, როგორც ასე ვთქვათ, ჩვენ მიერ საქართველოს მიერ ნაკისრი სხვადასხვა საერთაშორისო ვალდებულებების თვალსაზრისით, როგორც ვიცით, ქვეყანა არის ღია მმართველობის პარტნიორობის წევრი ქვეყანა და ამ ფარგლებში ჩვენ გვაქვს ღიაობის და გამჭრალობის მიმართულებით ბევრი ვალდებულება ნაკისრი, ბევრი წარმატებისთვისაც გვაქვს მიღწეული, მაგრამ ის რომ ფიზიკური, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომობა პარლამენტის ან ვთქვათ, მთავრობის დაწესებულებებთან მათ შორის, ანუ ეს არის ღიაობის და გამჭრალობის ნაწილი, რომ არ არის ფიზიკური ხელმისაწვდომობა უზრუნველყოფილი, ეს სერიოზულ გამოწვევას წარმოადგენს მათ შორის გამჭრალობის თვალსაზრისით. ჩვენ ვხედავთ, რომ პარლამენტი და კიდევ რაზე მიანიშნებს ეს იმაზე, რომ პარლამენტისთვის არ არის პრიორიტეტული სამოქალაქო საზოგადოებასთან, განსხვავებულ აზრთან, არასაპარლამენტო ოპოზიციასთან, მათ შორის თანამშრომლობა, მათი მოსაზრებების რეალურად გათვალისწინება, მსჯელობა კონკრეტულ საკითხებზე. ეს არის მხოლოდ, ასე ვთქვათ, რეგლამენტით და რაღაცა რეგულაციებით წერილობით შესაძლოა უზრუნველყოფილი, წერილობით გაათვალისწინებული, მაგრამ პრაქტიკაში ვხედავთ, რომ
აბსოლუტური აკრძალვა გვაქვს სახეზე. ორი თვალსაზრისით არის აქ პრობლემა. ერთი რომ ეს დროებითი ღონისძიება, რასაც პარლამენტი ნოემბრიდან მოყოლებული დღემდე იღებს და საგაზაფხულო სესიასაც ვხვდებით უკვე ამ რეჟიმში და უკვე ჩვენც ვხვდებით რომ აქციები დაანონსდა და ეს მდგომარეობა არ შეიცვლება სავარაუდოდ საგაზაფხულო სესიის პერიოდშიც. ეს მდგომარეობა არის ერთი პრობლემა და მეორე პრობლემა არის რომ პარლამენტს ზოგადად ის წესი რაც მოქმედებს პარლამენტში შესვლასთან და სხდომებზე დასწრებას და აზრის გამოთქმასთან დაკავშირებით, ეს არის პარლამენტის თავმჯდომარის ბრძანება. ადგენს ისეთ წესს, რომელიც არ არის კარგი პრაქტიკის მაგალითი ბევრ ქვეყანაშიც და მათ შორის მაგალითად ევროკავშირის სტრუქტურებში. საერთოდ არ ითვალისწინებს ეს წესი გრძელვადიანი საშვების გაცემის შესაძლებლობას. არის ჩამონათვალი სამთავრობო უწყებების და უშუალოდ სამინისტროების მათი წარმომადგენლების და სხვადასხვა სახელმწიფო უწყებების და არის ნუსხა მხოლოდ იმ ორგანიზაციებთან, ანუ არასახელმწიფო ორგანიზაციებთან მიმართებაში, რომლებიც განთავსებული არიან პარლამენტში. ასეთი მინდა გითხრათ, რომ ძალიან ცოტა არის აბსოლუტურად ყველა თითქმის ყველა ორგანიზაცია პარლამენტის გარედან მუშაობს პარლამენტთან ამა თუ იმ საკითხზე. შესაბამისად, მხოლოდ სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლებს და იმ ორგანიზაციებს, რომლებიც ფიზიკურად განთავსებული არიან, ანუ ოფისი აქვთ პარლამენტში, აქვთ შესაძლებლობა, რომ იქონიონ მუდმივი, ასე ვთქვათ, გრძელვადიანი საშვი. დანარჩენი არავისთვის გრძელვადიანი საშვის გაცემა არ არის გათვალისწინებული. ღია მმართველობის ინიციატივა, რომ ვახსენეთ, რომლის წევრებიც ჩვენ ვართ, ეს ინიციატივა გულისხმობს მოქალაქეთა ჩართულობით გადაწყვეტილებების მიღებას. ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ღიაობა, გამჭვირვალობა და მოქალაქეთა ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი ამ ინიციატივის. ჩართულობა მათ შორის და ძალიან დიდი ყურადღება მიექცევა ხოლმე ახალი ტექნოლოგიების აქტიურ გამოყენებას. ჩვენ დღეს რა მოცემულობა გვაქვს, რომ გარეშე პირებისთვის შესაძლებელია პარლამენტში შესასვლელად დაშვებული იქნეს მხოლოდ ერთჯერადი საშვი. ყოველ დღე შევდივართ პარლამენტში ერთჯერადი საშვის საფუძველზე, თუ დაუშვათ დროის რაღაც მონაკვეთში მოგვიწია პარლამენტის შენობის დატოვება, შემდეგ ისევ ხელახლა დაშვებული უნდა იქნეს საშვი, ეს ძალიან მოუწესრიგებელი რაღაც, მაგრამ რაც მთავარია, ეს სისტემა არის არაფორმალური, არა ასე ვთქვათ, გჭირდება კონკრეტულ დეპუტატთან ან აპარატის იმ თანამშრომელთან კომუნიკაცია, რომელსაც აქვს საშვის დაშვების უფლება, რაც არის უბრალოდ თანამედროვე ცხოვრებაში წარმოუდგენელი. კარგი მაგალითები რომ ვახსენე, არის მაგალითად ევროკავშირის ინსტიტუტებში, ევროპის პარლამენტში. ვინ არიან ამის წევრები და რა პრაქტიკით მუშაობენ? დიახ, ძალიან ბევრი ქვეყანა არის, ეს 2012 წელს დაიწყო ეს ინიციატივა და ძალიან ბევრი ქვეყანა არის ამის წევრი და ჩვენ ამ ღია მმართველობის პარტნიორობის ფარგლებში გვაქვს პირდაპირ ერთ-ერთი პუნქტი არის გათვალისწინებული ჩვენ მიერ, ასე ვთქვათ, გაცხადებული შესასრულებელი ვალდებულებებისგან, რომ ფიზიკური ხელმისაწვდომობა უნდა იყოს უზრუნველყოფილი მათ შორის პარლამენტზე. და ეს საშვები ამ საკითხს რომ დავუბრუნდე, არის ასეთი სისტემა კარგი პრაქტიკის მიხედვით, რომ არსებობს რეგისტრაციის საშუალება ელექტრონულად, გადიხარ კონკრეტულ კითხვებს პასუხობ, დაუშვათ რა კავშირი გაქვს პარლამენტთან, როგორ თანამშრომლობ, რა საკითხებზე მუშაობ, გაივლი ამ რეგისტრაციას და გაძლევს მაგალითად ევროკავშირის პარლამენტი ერთწლიან საშვს, რომელიც შესაძლებლობას გაძლევს, რომ ნებისმიერ დროს შეხვიდე დაესწრო შენთვის სასურველ შეხვედრას კომიტეტის ხდომას და გამოთქვა შენი მოსაზრებები, დასვა კითხვები. ეს არის რეალური ჩართულობა. ჩვენთან საერთოდ არ არის გრძელვადიან საშვებზე და ელექტრონულ სისტემაზე საუბარი, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი მოცემულობა არის, როდესაც უნდა გქონდეს კონკრეტული პარლამენტარის, კონკრეტული პარლამენტის აპარატის თანამშრომლის ტელეფონის ნომერი, მას უნდა დაუკავშირდე და მან უნდა დაგიშვას საშვი. ეს არ არის აბსოლუტურად, ანუ შესაბამისობაში იმ გაცხადებულ ვალდებულებებთან, რომელიც ჩვენ ღია მმართველობის და გამჭვირვალობის თვალსაზრისით გვაქვს. რამე ბერკეტია ან სამოქალაქო საზოგადოებას არ ვიცი მედიას, ვინმე აქვს რომ პარლამენტს თქვათ ეს პრაქტიკაში აცვლებინოს ამ ეტაპზე მოცემულობა რაც არის თუ არა? ეს არის პარლამენტის თავმჯდომარის მიერ დადგენილი წესი და ჩემი მიზანიც და ჩვენი ორგანიზაციის მიზანიც ის არის ახლა რადგან ვიწყებთ ამაზე საუბარს, რომ პარლამენტის თავმჯდომარემ მიიღოს ახალი წესი, რომელიც კარგ პრაქტიკასთან შესაბამისობაში და რაც მთავარია მოქალაქეთა ჩართულობის ეფექტურად უზრუნველყოფის სასიკეთოდ მიიღებს ამ რეგულაციებს და
თანამედროვე ცხოვრებაში ტელეფონზე დარეკვით არ უნდა ხდებოდეს პარლამენტში ადამიანების შეშვება, შეყვანა. დღეს აი ამ პერიოდში, როდესაც აი ნოემბრიდან მოყოლებული განსაკუთრებული სიფრთხილის ზომები არის მიღებული პარლამენტის მხრიდან და საბჭოთა ბიურო არის დაკეტილი, ანუ საერთოდ საშვები არ გაიცემა, შესვლა როგორ ხდება კონკრეტულმა დეპუტატმა ან კონკრეტულმა თანამშრომელმა, ესეც ყველას არ შეუძლია, რა თქმა უნდა, მხოლოდ გარკვეულ ნაწილს აქვს თანამშრომლების ამის უფლება, უნდა ასე ვთქვათ, მას უნდა დაუკავშირდეს და მან დაცვის ასე ვთქვათ, უსაფრთხოების გავლით უნდა, ხო, დაცვა უნდა გააფრთხილოს, უნდა ჩამოვიდეს, უნდა შეგიყვანოს ფიზიკურად თავისი პასუხისმგებლობის ქვეშ. თანამედროვე სამყაროში ქვეყანაში, სადაც რომლის პარლამენტიც აცხადებს, რომ ის მუშაობს მოქალაქეთა ჩართულობით საკითხებზე და მისთვის არის მნიშვნელოვანი და რეგულარული ხასიათის ეს კომუნიკაცია სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთანაც, არასაპარლამენტო ოპოზიციასთანაც, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის წარმოუდგენელი, რომ ასეთი არქაული მეთოდებით ხდებოდეს ადამიანების შეყვანა პარლამენტის შენობაში. ერთადერთი მიზანი შესulis შეზღუდვის და გამართლება შეიძლება იყოს უსაფრთხოების ზომების მიღება. ამის გაკეთება დამატებითი რაღაცა შეზღუდვების დაწესების გარეშეც არის შესაძლებელი. ჩვენ ვიცით, რომ სასამართლოს შენობაში გადიან ადამიანები უსაფრთხოების კონტროლს, შედიან ჩვეულებრივად და სასამართლოს ხდომები საჯაროა და ნებისმიერ თომას შემიძლია ყოველგვარი საშუალის გარეშე დავესწრო. ხო, არსებობს ტექნიკური საშუალებებიც ახლა დღეს, რომლითაც შეგიძლია რომ კონტროლი გაიარო და უსაფრთხოების ზომები იყოს. კი ბატონო, და ერთ-ერთი მაგალითად არის, ანუ არის მაგალითად ავსტრიის პარლამენტი შეგვიძლია მოვიყვანოთ, სადაც არანაირი საშუალო სისტემა არ მოქმედებს და მხოლოდ უსაფრთხოების კონტროლის გავლით შეგიძლია შეხვიდე შენობაში. არის რა თქმა უნდა, იცით რა, ესეთი განვითარებული დემოკრატიის ქვეყნებში ზუსტად იმიტომ არის იქ დემოკრატია მაღალი ხარისხის, რომ მაღალია მოქალაქეთა და სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა, როგორც გადაწყვეტილებების მიღების პროცესში, ისე მონიტორინგის თვალსაზრისით. ხა ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა არ არის, უნდა იყოს თუ არა ჩართულობა უზრუნველყოფილი, ვფიქრობ, ამაზე ყველა არის შეთანხმებული დემოკრატიულ სამყაროში, სახელმწიფოებში, რომ ჩართულობა მოქალაქეების გადაწყვეტილებების მიღების პროცესში არის უმნიშვნელოვანესი, თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე და გვინდა რომ ვიყოთ განვითარებული დემოკრატიის ქვეყანა. ხა თუ არ გვაქვს ამის პრეტენზია, რა თქმა უნდა, შეუძლია პარლამენტს რომ მხოლოდ გვიკარნახოს ხოლმე რა გადაწყვეტილებას მიიღებს და რაღაცა კონკრეტული კანონები მოგვახვიოს თავს, მაგრამ ეს ასე არ არის. საქართველოს არ არის ქვეყანა, რომელიც ასე ვთქვათ, ამ გზას ადგას, გაცხადებული კურსი არის სრულიად სხვა, ამიტომ და ძალიან ბევრი დოკუმენტით, როგორც უკვე ვახსენეთ, ეს არის აღიარებული და ნაკისრი ვალდებულება. ახლა ჩვენი მიზანი და ამოცანა არის, რომ ეს ვალდებულება გადაითარგმნოს პრაქტიკაში და არა მხოლოდ ფურცელზე დარჩეს დაწერილი. საგაზაფხულო სესია უნდა დაიწყოს დღეს, ან ხვალ, ამას პარლამენტი თავად გადაწყვეტს. წესით მოლოდინი არის, რომ სესია თავისი, თქვათ, გარეთ მიმდინარე მოვლენებით, შიგნით კანონპროექტები, რომელიც უნდა იყოს განხილვაში, მათ შორის ერთი არის აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით, რომელიც ბევრ ასპექტს მოიცავს და რომელზეც იყო ფოტოშორის აქამდე შეფასებები, უნდა იყოს საინტერესო, თან საარჩევნო წელია და ეს საპარლამენტო საქმიანობა საარჩევნო წელს განსაკუთრებით საინტერესოა ხოლმე დაკვირვება უმრავლესობაზე, ხელისუფლებაზე რა გადაწყვეტილებებს იღებენ და ამ შემთხვევაში ჩართულობა რამდენად კარგია საზოგადოების და ხარისხიანი მოლოდინები რა აქვს დემოკრატიულ ინდექსი საქართველოს და რა კუთხით აპირებს მუშაობის გააქტიურებას ამ სესიებზე. დიახ, როგორც ამას პროცედურაც ითვალისწინებს, წინასწარ არის ცნობილი რა გეგმა აქვს მაგალითად მთავრობას საგაზაფხულო სესიის პერიოდში, როგორც საკანონმდებლო ინიციატივებზე უფლებამოსილ პირს და ეს გეგმა არსებობს. ჩვენთვის ძალიან საინტერესო იყო, როგორც ის რაც ახსენე აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით, ასევე ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსზე ჩვენ გვისაუბრია ამ ეთერშიც ადრე, რომ პრობლემაა, რომ ძალიან დიდი ხანია საბჭოთა კოდექსი მოქმედებს და ამ დრომდე ვერ მოხერხდა ამის შეცვლა და მთავრობამ აქვს გაცხადებული, რომ ამ საგაზაფხულო სესიის განმავლობაში უზრუნველყოფს ახალი სამართალდარღვევათა კოდექსის პროექტის წარდგენას. არის ბევრი სხვა საინტერესო და მნიშვნელოვანი გეგმები, 20 ახალი კანონი და კიდევ ძალიან ბევრი კანონში ცვლილებები, მეწარმეთა შესახებ კანონი, ესეც გვიხსენები ადრე. მაგრამ ანალოგიურად საშემოდგომო სესიის განმავლობაში
მე პირადად და ჩვენმა გუნდმა ძალიან კარგად დავინახეთ, რამდენად დამაზიანებელი შეიძლება იყოს ის დახურული პროცესი, რაც მაშინ თუნდაც ნოემბრის შემდეგ პარლამენტში შეშვების შეზღუდვამ გამოიწვია ფაქტიურად პარლამენტი და ოპოზიციის მათ შორის არ ყოფნა სხდომათა დარბაზებში. ჩვენ დავინახეთ, რომ უბრალოდ ცალმხრივი მსჯელობა მიმდინარეობდა ხშირად ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე და იყო შემთხვევები, როდესაც გამოთქვამდნენ პარლამენტში შესulis სურვილს არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და აცხადებდნენ, რომ გარკვეული რაღაცა მიზეზების გამო შეუძლებელი გახდა მათი იქ დასწრება. ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ უბრალოდ ხელს უშლის ეფექტურად საკითხების განხილვას და რეალური პრობლემების გათვალისწინების საფუძველზე პარლამენტის მიერ კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღებას. არ დაისმება კითხვები, არ გამოითქმის განსხვავებული მოსაზრებები და პარლამენტი მხოლოდ ცალმხრივ რეჟიმში იღებს ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს. ჩვენ ეს დავინახეთ საშემოდგომო სესიის პერიოდში, ამის არაერთი მაგალითი, არ გვინდა რომ იგივე განმეორდეს საგაზაფხულო სესიის განმავლობაში და ამიტომ მოვუწოდებთ პარლამენტს და კონკრეტულად მის თავმჯდომარეს, რომ აი ეს აბსოლუტურად არაფერთან შესაბამისი პარლამენტში დაშვების წესი შეცვალოს და შემოიღოს თანამედროვე ჩართულობაზე ორიენტირებული წესი. თუ არ იქნება მაინც ავსტრიის მაგალითი, სხვა ქვეყნების მაგალითი, ჩვენ ის პრაქტიკა დავაბრუნოთ, რომელიც აქამდე იყო. მადლობა ეკა ციმაკურიძეს, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი იყო ჩვენთან ერთად საქმიანი დილაში. ჩვენ ვასრულებთ ამის საქმიანი დილას. საქმის კურსს ეთერებში ვხვდებით დღის განმავლობაში ერთმანეთს. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. დროებით.